ხელისუფლებს, ასევე დღევანდელი ღონისძიების მონაწილეებს გადაეცემათ. ბოლომდე დარჩი ჩვენთან ერთად, რომლის შემდეგაც უკვე გელოდებათ დიდი და გრანდიოზული დაჯილდოება. მოგესალმებით, ფირბასო ტელემაყურებლებო, როგორც იცით, დღეს მოლში, ანუ კარპუში გაიმართება ყველა ვარსკვლავთა შეხვედრა. შეხვედრა, რომელიც არის თეატრალიზებული, რა თქმა უნდა, აქ არ არის ის დაძაბულობა, რომელიც ახასიათებს სუპერლიგის ჩემპიონატის მატჩებს, მაგრამ ძალიან ბევრი საინტერესო მომენტი და ეპიზოდი გელით. მართლაც მიმზიდველი იქნება სანახაობითი მხარე მაქვს მხედველობაში და რა თქმა უნდა ყველა თავისი დიდოსტატის მაქსიმალურად წარმოჩენა შეეძლება. ახლა თქვენ ხედავთ ეკრანებზე არამარტო ჯამლეთს, არამედ სანდროს ჩემს კოლეგას, რომელიც დღეს რამდენიმე საინტერესო ინტერვიუს შემოგთავაზებთ. იქ ჩვენი კოლეგა ლაშა მიქაუტაძე, როგორც ხედავთ, ძალიან ლამაზად, არტისტულად და მსახიობურად წარადგენს გუნდების შემადგენლობას, ხოლო სანდრო ცნობილაძე წარმოგიდგენთ სხვა ვარსკვლავებს, რომლებიც შეიძლება დღეს არ თამაშობენ, მაგრამ ოდესღაც ისინიც იყვნენ მოედანზე. ისე რომ, სანდრო, ჰაბურდი და ჰა მიკროფონი და მე წავედი ჩემს ჯიხურში, წავალ იქიდან გავუძღები ამ მაჩს. დიდი მადლობა, ბატონო ჯამლეთ. ჯიხურს ამას ვერ დავარქვევ, თუმცა მიჩვეულები ვართ ალბათ ასეთ ვითარებაში მუშაობას, შესაბამისად გისურვებ წარმატებას და რასთავარია ძალიან კარგ რეპორტაჟს და კარგ სანახაობას. ეხლა ფერი არის ჩვენზე და ჩვენზე დამოკიდებული კალათბურთელებზე. ლაშა მიქაუტაძე ეხლა წარადგენს ვირფას ტელემაყურებლებო გუნდებს. შესაბამისად მე გეტყვით, რომ გუნდების მთავარი მწვრთნელები არიან თბილისის გუნდისა ირაკლი ხოშტარია და კონტენტუში, ხოლო რეგიონის გუნდისა კი მიხეილ ბერუაშვილი და მალხაზ კოხრეიძე. სუპერლიგის ოფიციალურ ვებგვერდზე იყო სასტარტო ხუთეულების შერჩევა, მონაწილეობდნენ გულშემატკივრები, ორი კვირის მანძილზე მიმდინარეობდა ეს პროცედურა, ხოლო დანარჩენი მოთამაშეები კი თავად მთავარმა მწვრთნელებმა დაამატეს. მოდით ახლა მოусმინოთ გუნდების წარდგენას და შემდეგ უკვე ჩავერთვები მე სხვადასხვა სტუმრებთან ერთად, როგორც ბატონმა ჯამლეთმა დაანონსა. და 14 წლებში, აგრეთვე 2010 წლის ოსტარის საუკეთესო მოთამაშე. ცნალების მიერ შერჩეულ ვარსკვლავებს წარმოგიდგენთ ქალბატონებო და ბატონებო. ესენი არიან ლევან ცეკვავა, საკალათბურთო კლუბ რუსთავის წევრი, 2014 წლის ოსტარის მონაწილე. ზაურ ფაშაევი, საკალათბურთო კლუბ ქუთაისის კალათბურთელი, 2009 და 2014 წლის ოსტარის მონაწილე. ირაკი ჩლაიძე, საკალათბურთო კლუბ სახუმის წევრი, 2014 წლის ოსტარის მონაწილე. მიხეილ ჭოჭუა, რუსთავის წევრი, ოსტარის სამგზის მონაწილე, 2009, 11 და 14 წლებში. ნიკოლოს კელოგი, საკალათბურთო კლუბ ბათუმის წევრი, რომელიც წელს პირველად თამაშობს ქართულ ოსტარზე. გრიგოლ შვანდირაძე, სახუმის წევრი, 2014 წლის ოსტარის მონაწილე და სამგურიელების კონკურსის გამარჯვებული. გიორგი ჩგერენაია, სახუმის წევრი და 2014 წლის ოსტარის მონაწილე. ცნელები, მიხეილ ბერუაშვილი, საკალათბურთო კლუბი რუსთავი და მალხაზ კოხრეიძე, ქუთაისი. ქალბატონებო და ბატონებო, წარმოგიდგენთ თბილისის გუნდს მივას ალბათ. გულშემატკივრების მიერ არჩეული სასტარტო ხუთეული, გიორგი ცინცაძე, საკალათბურთო კლუბ ჩსს აკადემიის წევრი, ესტონეთის ოლსტარის მონაწილე, 2008 წლის ბალტიკის ლიგის ოლსტარის და 2008 წლის ევროჩელენჯის ოლსტარის მონაწილე, 2018 წლის სუპერლიგის ოლსტარის მონაწილე აგრეთვე. გოდარ გოგოძე, საკალათბურთო კლუბ ოლიმპის წევრი, რომელიც წელს პირველად თამაშობს ქართულ ოლსტარზე. ბესო ლეჟავა, საკალათბურთო კლუბ დინამოს წევრი, ოლსტარის სამგზის მონაწილე, 2011-12 და 14 წლებში. კოკა ტომარაძე, საკალათბურთო კლუბ ოლიმპის წევრი, 2013 წლის ოლსტარის მონაწილე. გეგი ბაქრაძე, საკალათბურთო კლუბ ოლიმპის წევრი, რომელიც აგრეთვე პირველად მონაწილეობს სუპერლიგის ოლსტარზე.
აქვე წარმოგიდგენთ მსვლელების მიერ შერჩეულ უარსკვლავებს. ნუგზა არაბულაძე, სპორტკლუბ ოლიმპის წევრი პირველად სუპერლიგის ოლსტარზე. ბექა წივწივაძე, შსს აკადემიის წევრი, 2009 და 2010 წლების ოლსტარის მონაწილე. მერაბ ბოქოლიშვილი, გზავრები არმიის წევრი, ოლსტარის 4-გზის მონაწილე 2010, 12, 13 და 14 წლებში. გიორგი ორმოცაძე, დინამოს წევრი, პირველად სუპერლიგის ოლსტარზე ასპარეზობს ის გალბატონებო და ბატონებო. ბექა ჩიკვილაძე, შსს აკადემიის წევრი, ოლსტარის 3-გზის მონაწილე 2012, 2013 და 2014 წლებში. ილია ლონდარიძე, დინამოს წევრი, 2010 და 2011 წლების ოლსტარის მონაწილე. გიორგი შარაბიძე, შსს აკადემიის წევრი და 2011 წლის ოლსტარის მონაწილე. მწვრთნელები: ირაკლი ხოშტარია, დინამო და კოტე ტუღუში. შსს აკადემია, ქალბატონებო და ბატონებო, გუმხრუვალე აპლოდისმენტები მათ! ხოლო ვარსკვლავის მაჩვენებს ახურებიან ფიბა ზარტყის და ბიგადა, მაკა გუბატაძის, დავით ბერიშვილისა და მიხეილ ვართანოვის შემადგენლობით. შეხვედრის კომისარია ფიბას კომისარი ბატონი მერაბ რატიშვილი. ეხლა კი წარმოგიდგენთ ვახტანგ ჭაბუკიანის სახელობის საბალეტო ხელოვნების სასწავლებლის ჯგუფს ქალბატონ ნინო ანანიაშვილის ხელმძღვანელობით. მივესალმოთ! ბატონებო და ბატონებო, აჩიკო ნიჟარაძის შესრულებით საქართველოს სახელმწიფო ჰიმნი.
მეوندელი ამ შესანიშნავი საღამო დავარქვათ მართალია დღის 2 საათზე იწყება ეს თამაში, მაგრამ მაინც სპორტული საღამოს რეჟისორს რომელმაც ძალიან ლამაზად წარმოგიდგინა ყველაფერი, მაგრამ უფრო მეტი სიკეთე გველის წინ. გარდა იმ სპორტული სანახაობებისა, რომელშიც ტრადიციულად ვარსკვლავთა შეხვედრების დროს შედის სამკულიანი ჩატენებები, ახლა ეს სიტყვა ცოტა ყურჭრის, მაგრამ მაინც ეს ჯობია ვიდრე სლენდან თქვა და ასევე სამკულიანი ტორცნები და ეფექტური ჩატენები. როგორც იცით, რეგიონის გუნდი ხდება თბილისის გუნდს. რა თქმა უნდა, ძალიან ძნელია თუ მათ მონაცემებში ჩაიხედებით და ჩაიხედებით მათ საგალობურთო კარიერაში თუ ვინ არის რეგიონიდან და ვინ არის თბილისიდან, რადგან ეს ის კალათბურთელები არიან, რომლებიც სხვადასხვა კლუბებში თამაშობდნენ, ქუთაისელები თბილისის კლუბებში, თბილისელები ქუთაისის, რუსთავის, ბათუმის და ასე შემდეგ. ისე რომ თბილისის გუნდები თქვენ იცით, ეს არის შინაგან საქმეთა სამინისტრო, ეს არის ზავრები არმია, ეს არის დინამო, ეს არის ოლიმპი. რაც შეეხება დანარჩენ ოთხ გუნდს, თუმცა ჩემს გვერდზის ის გიორგი ზამბახიძე, რომელიც გახლავთ საშეჯიბრო კომიტეტის დეპარტამენტის უფროსის მოადგილე და სუპერლიგის ხელმძღვანელი, ანუ დირექტორი. აი, გიორგი, გეტყვით უფრო დაწვლებით, იმიტომ რომ ის არის სწორედ ამ საქმის გუნდში, თქვენ ამასობაში ხედავთ შემადგენლობას კლიანად იმ კალათბურთელებს, რომლებიც იცავენ, დაიცავენ და ალბათ ყველა გამოვეს რომელმა რომელიმე არ გამოიყვანოს. აი, ხედავთ ჩემ გვერდში გიორგი ზამბახიძეს, ამ ახალგაზრდა და უკვე იმ პიროვნებას, რომელმაც მიუხედავად თავისი ახალგაზრობისა დაამტკიცა, რომ ბევრი რამ შეუძლია გააკეთოს ქართულ კალათბურთში. მე უბრალოდ მოხარული ვარ, რომ ის ჩემთან ვარჯიშობდა, ჩემთან და ლევანის კირილოსთან, ასგანსვენებულთან წლების განმავლობაში. გიო, და ეს ექსტრემ მანტუ და ესე განსხვავებულ სივრცეში ესეთი ლამაზი თამაში აჩვენოს და გულშემატკივარი გაახაროს და გულშემატკივარს აჩვენოს ისეთი საინტერესო შოუ, როგორც დღეს ოლსტარი არის. იმედია, რომ ყველაფერი კარგად და მაგრად ჩაივლის, როგორც გულშემატკივარს აწყობს. იქნება ჩატენოების შოუ, სამკულიანების შოუ და ეს ყველაფერი, მე მგონი, მოგლეთ გიორგი, ჩვენ ძალიან ბევრ ამას პირდებით. შენი საუბრი არ ვიცი, ახლა შენი ხმა მიდიოდა თუ არა, რაღაც ტექნიკური კარვეზია და აი ინტერვიუს მოუსმინე პირველი სანდრო ცნობილაძის, მე გადავდოთ. მე ამას არ არის ხო ეს? შეიძლება ბიტოქე როგორც ეს დიანა. კი, ძალიან ამაღლებულ განწყობაზე არა მარტო მე ყველას ბელგიის მისაღებლებს საშუალებით და მადლობას გადავხდით ყველა იმ პიროვნებას, ვინ ჩაერთვა აქციაში გამოკითხვაში მიიღო მონაწილეობა და ხარი დაუჭირა თავის სასურველ მოთამაშეს. განწყობა კიდევ ერთხელ მოგახსენებთ, ამაღლებულია ყველანი. მზადა ვარ იმედია შეკრებილი ხალხი მიიღებს უამრავ სასიამოვნო სანახაობას და მოკლედ ყველა შევეცდებით მაქსიმალურად, რომ მაყურებელიც გაერთოს. კარგ თამაშს გისურვებ. ანატოლი ბოისაი ხო ჩვენი სტუმარი? ამრიგად სანდრო ცნობილაძის პირველი რესპონდენტი უკვე გამოჩნდა. ეს ანატოლი ბოისა არა და ორი ბოისა ახლა საგალობურთო მოედანზე ვერ ვიცი, მაგრამ აი ამ სიგრძეში ერთი ვლადიმერ ბოისა, რომელიც წლების განმავლობაში წარმოადგენდა ქართულ კალათს სხვადასხვა კლუბში და განსაკუთრებით სლოვენიაში და საქართველოს ნაკრების ღირსებას იცავდა ასევე წლების განმავლობაში, დღეს იგი საქართველოს კალათბურთის ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტია და საერთოდ დღეს ვის არ ნახავ აქ მოლში, ანუ კარფურში. ისე გიორგი, საერთოდ ეკონომიკის გარეშე არაფერი არ ხდება და დღეს თამაში აი აქ ამ დარბაზში
ნიშნავს იმას, რომ კალათბურთი მიუახლოვდა ეკონომიკას, არა? ვარდ შესანიშნავ კარფურის, ну, არ ვიცი, რაღაც სასაული. რაღაცე ახლა რეკლამა დარჩამიტოლო, მიდმედეს გვერდში ბიზის მე ჯემი ბოვა ნიკოლაიშვილი რომება გამარცხილა რომ ესე იგი მხოლოდ თამაში მხოლოდ ის რაც მოედანზე ხდება მოედანზე არიან ეხლა საჯები ხედავს დავით ბერიშვილს ეხლა მე რატო ვაცხადებ ხმამაღლა დავით ბერიშვილს როცა მივედი შემადგენლობის ასაღებად თვითონ მოვიდა ჩემთან და მე ვარ დო ი არ გეგონო ანუ ირაკლი არ გეგონო მიუხედავად იმისა რომ ისინი ჩემი გაზდილები არიან არა მარტო ჩემი ხებთან ერთად ჩემთან წლების განმავლობაში იყვნენ დრემდე ვერ ვანსხვები ისე რომ დავით ბერიშვილია სხვადასხვა დავით ბერიშვილს სამკულიანების ყველაზე მაღალი მაჩვენებელი და არაერთხელ გაუმარჯვნია აი ამ ჩატენების კორპუსში ჩატენების მეტყვი ამ სამკულიანების ო სამკულიანების კონკურსში და ვარჯიშებზე მას აქვს აგდებული 42 სამკულიანი ასევე ვიდეოს მაჩი ბატონო ჯამლე და ახალგაზრდებით არის წარმოდგენილი ძირითადად აქტიურობენ ახალგაზრდები საკმაოდ რავლად ყავთ გულშემატკივარი როგორც იცი ჩვენ ვებგვერდის მეშვეობით ხდებოდა პირველი ხუთეულის გამოკითხვა და ამ ყველაფერმა ვაჩვენა რომ კალათბურთი იმ პატარა ასაკში ისეთივე აქტიურია რაც ესე ვთქვა დიდი ხნის წინ იყო და ის თაობა რომელიც გაიზარდა ქართული კალათბურთის იმ შედეგებით და ამასობაში პირველი ორი გოლაც მონაგარებით დღეს უკვე ჩვენ ხედავთ რომ აგრძელებენ შესანიშნავად და უფრო მეტი და მეტი გულშემატკივარი ერთვება ქართულ კალათბურთის საგულშემატკივრად. დღევანდელი დღეს ზუსტად ამის მანიშნებელია რომ თბილისის მოლში მართლაც უამრავი გულშემატკივარი შეიკრიბა. მაყურებელი ხედავს ამ ყველაფერს და გაცხავარია ეს ყველაფერი ჩემი ინფორმაციით მე მგონი ევროპაში, სოფლიოში თუ არა ევროპაში პირველი პრეცედენტია რომ ესეც ცირკში ტარდება ესეთი ყველა ვარსკვლავ და მატჩი აქცია. ძალიან ძალიან ამაზე გამოიყურება ყველაფერი. თავარია რომ ჩვენ ვიხილოთ რა თქმა უნდა საკალათბურთო დიდოსტანობის ნიმუშები არა და იქნება რადგან როგორც იციან დასვაში ნაკლებ ყურადღებას აქცევენ დასვაში თამაშს ამ დროს არ ვიცი ახლა მე მომწონს თუ არ მომწონს ამაზე ყურადღებას არ გამომაყვილებ მაგრამ მაინც ოლტარის თამაშის დროს უფრო მეტი არის ის რა შეგიძლია გააკეთო თავდასხმაში ძველი ფაქტიურად ჯარიმას არის რომ ხდება ხოლმე რომ თამაში ისე მიმდინარეობს მთელი მატჩის განმავლობაში მსაჯი ერთხელ თუ ორჯერ ჩასწრებს აი ამასობაში სწორედ ასეთი დაცვის წყალობით ჩვენ ვიხილეთ უამრავი კულა გასულია სულ წუთი და 25 წამი და უკვე 13 კულა შეძინეს მედოგეემა იყო სამკულიანი იყო ზემოდან ეფექტური ჩატენები ეს გენიალური პასი და ეს პირველი ყველაზე ეფექტური ჩატენვა ზემოდან ისე რომ ბევრი იქნება რა გიორგი ასეთი რამე იმიტომ რომ კალათბურთელები რომელთაც ავალია სკვადრონ დაცვაში ხისტი თამაში იადი მოვალეობა მე ამჯერად ამ ხის თამაშს არ მიმართავენ ბატონო ჯამლე გულშემატკივარს დაებადება კითხვა თუ როგორ სამ რა საფარზე თამაშობენ ესეც ციცეში როგორ აღმოჩნდა ესეც საკალათბურთო საფარი მინდა გულშემატკივარს უთხრა რომ FIBA-ს ლიცენზირებული საფარია, რომელიც დღესდღეობით ბოლო მოდელი არის და ამ საფარით უკვე ჩატარდა 3-3-ზე კალათბურთის ეროვნული ფედერაცია ჩატარდა 3-3-ზე საქართველოს ჩემპიონატი. აქტარდებოდა სწორედ ბოლში. აქ ჩატარდა გახსნა და საქართველოს ფინალიც და ზუსტად განაპირობა რომ დღეს უკვე ოლსტარიც ჩატარდა. და მინდა უთხრა რომ ზუსტად აი ესეთი აქტივობებით ესეთი ხარისხი რაც უკვე საქართველოს კალათბურთის ფედერაცია მაჩვენა FIBA ევროპას FIBA მსოფლიოს 3-3-ზე კალათბურთში მსოფლიოში მერვე ადგილზე ვიმყოფებით დღესდღეობით რეიტინგში და იმედია რომ სუპერლიგაც უკვე ნელ-ნელა გახდება იმ რანგის ჩემპიონატი რომელიც ევროპაში ერთ-ერთი იო ეროვნული ნაკრები ფინალშია გასული და უკვე უძლიერეს და შორისა და თან ქვეჯგუფში ვიყავით პირველები და აი ანატოლი ბოიზა ბობჯინ იანგია ნომერი პირველი არაფერი არ გვითქვამ ჩვენ მართალია ლაშა მიხაუდაძემ დაასახელა ყველა მათგანი ვინც გამოვიდა მოედანზე მაგრამ ცოტა მოგვიანებით ჩაერთო ჩვენი ეთერი და ამიტომ
დავიდანმე გავიმეორებ იმ ხუთეულებს, ვინც მოედანზე არიან, კიდევ ერთხელ გავხსნა. რეგიონის გუნდი: ბობ ჯინიანგი ნომერი 1, ირაკლი მიქელაძე ნომერი 7, გიორგი ბარბაკაძე ნომერი 15, ეს ლეჟავა ესურის მეშვიდე ნომერი, ანატოლი ბოისა ნომერი 24 და აკაკი დავარიჩვილი ნომერი 21. თბილისის გუნდი: გიორგი ცინცაძე ნომერი 8, ნოდარ გოგოძე ნომერი 9, ბესიკ ლეჟავა ნომერი 7, გოგატომარაძე ნომერი 5 და გეგი ბარკად ბაქრაძე ნომერი 6. საქმეში რომ შეიძლება ერთი იგივე ნომრი ჩვენ ვიხილოთ კიდევ სხვა გალადბურთელებით, ეს დებულებაში არის ეს დაშვებული, თუ აქვს სურვილი ვინმეს გამოვა. მაგალითად მეშვიდე ნომერი ყავს ირაკლი ჩლაიძე და ასევე მეშვიდე ნომრი რეგიონის გუნდში ითამაშებს მაპატიეთ ირაკლი მიქელაძე და ირაკლი ჩლაიძე, ორი ირაკლი. ეს ნომერი არ ეგონოთ რომ სახელად ირაკლიებს ეკუთვნის. უბრალოდ ასე მოისურვებს და შემატკივარს მინდა უთხრა, რომ დღეს ზუსტად თქვენ რაც აღნიშნეთ, დღეს შეიძლება ერთად იგივე ნომრი თამაშობდნენ მოთამაშეები. როგორც ხედავთ, ყველა მოთამაშეს თავისი გუნდის ფორმა აცვია, მაისური არიან ღია ფერებში და მუქ ფერებში გუნდები გადანაწილებული. და მინდა აღნიშნო, რომ უამრავი სურპრიზი ელის გულშემატკივარს, ტელემაყურებელს. მინდა რომ უთხრა უფროსი თაობის კალათბურთის კომაგებს, რომ უყურონ ბოლომდე თამაში აუცილებლად, იმიტომ რომ საკმაოდ საინტერესო სურპრიზი ელის მათ და მინდა რომ აყურებინონ ბავშვებს, შვილებს, იმიტომ რომ ისეთ ხალხს იხილავენ, რომელიც დიახ, ისეთ ხალხს იხილავენ თამაშზე, რომელიც საკმაოდ, ასე ვთქვათ, კარგ განწყობას და კარგ წარსულს და იმ მოგონებებს, ესე რომ ვთქვათ, ყველა აქ არის, ყველა თაობის წარმომადგენელი არის. დღეს ახლა კულისებში, ესე რომ ვთქვათ, უამრავი კალათბურთელი, ვეტერანი კალათბურთელი იმყოფება და დარწმუნებული ვარ, რომ თამაშის ბოლომდე კიდე უამრავი, ესე რომ ვთქვათ, ახალი საინტერესო თემა იქნება. ტაბლოზე 19:26-ია. უარწდები რეგიონი აიგებს 26:19. თუ შეძენება იყო ირაკლი ხოშტარია, მიგარი კოტე დუღუში და ირაკლი ხოშტარია, ნუ დავარქმევთ რომელიმეს პირველ და მეორე წურთრელს. ორივე მთავარი მწველია. ისევე როგორც რეგიონის გუნდში არის მიხეილ ბერუაშვილი და მავხაზ ოხრეიძე. მე მავხაზ ვკითხე, სად არის შენი მეუღლე, მისი მეწყვილე წურთრელი მედეა და მითხრა რომ ჩემი მეუღლე უთაიში დარჩა, ვარჯიში ჰქონდა და ტელევიზიის ხალხურს ადევნებს ამ თამაშზე. რომ მედია მოგესალმებით, შევახსენებ ტელემაყურებლებს, რომ მედია ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი საუკეთესო ქალი კალათბურთელია, რომელიც ევროპის საუკეთესო კალათბურთელად იყო დასახელებული და ევროპის ჩემპიონატებში არაერთხელ მიუღია მონაწილეობა. მოგლეთ, ასეთი კალათბურთელები ჩვენ აქაც ახსოვს. ტელემაყურებლებს უთხრათ, რომ დღევანდელ შეხვედრაში მონაწილეობას ღებულობს საქართველოს ეროვნული ნაკრების დაახლოებით, თუ არ შემცდები, 8 კანდიდატი. ეროვნული ნაკრების 8 კანდიდატი. აქ უნდა იყოს კოკოშკოვი. გუშინელი განცხადებიდან გამომდინარე, იგორ კოკოშკოვი, არ ვიცი, არის მე არ მინახავს, მაგრამ უნდა იყოს, რა თქმა უნდა. მართალია ეს თამაში არ მისცემს მას სრულ სურათს იმისა, თუ რა მდგომარეობაშია კალათბურთელი დაცვაში და თავდასხმაში, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი თავდასხმაში ის დიდოსტატური ნაბიჯები და ყველაფერი ასე გვაჩვენებენ, ამასაც აქვს გარკვეული მნიშვნელობა. აი ხედავთ ვახტანგ ნაცვლიშვილს, აქ არის ჩვენ ჩხეიძე, ჩხირო წოდებული ყველაზე კარგი დამცველი საქართველოში და ქართველი ჯორდანი. ვინ არ არის აქ, აქ არის სპორტის სამინისტროს ხელმძღვანელობა ლევან ყიფიანის მეთაურობით, აქ არიან ფედერაციის ხელმძღვანელობის თითქმის ყველა წარმომადგენელი, ეს კი შარაბიძის საქართველოს ნაკრების წევრის და ადრე ესპანეთში სევილიის კლუბში მოთამაშე პირველი, მისი პირველი სამხრეთიანი. და ლევან ყიფიანი მე მოგახსენეთ, აქვია პაატაგორას პაული, უკან ხედავ ნოდარ გორგიას, იცი რომ ყველა თაობის წარმომადგენლები არიან და უკან კიდე უფრო ახალგაზრდა 14 წლამდე ასაკის კალათბურთელებს ხედავ, ჩვენ მათ ნახავთ, მათ წარმატებით იასპარესეს ორ ტურნირზე, ყველა თამაში მოიგეს და ისინი ემზადებიან ოლიმპიური, ახალგაზრდა ოლიმპიური თამაშების. ჯერენაია
ეს მასშვევია ეს პირველი არ არის მისი ასეთი ბურჯაგდებული ხედავ ტუღუშ და ბახრაზე ტუღუში კლავწერში არ ვიცი რატომ ალბათ ისე როგორც შარშან სანამ ჩემპიონები არ გახდები წერს არ გავიფარსავო შეიძლება ეს არის მიზეზი ყოველ შემთხვევაში მე არ მიგიტყავ ხედავ მიხელ ბერუაშვილს ხედავ მალხაზ კოხრეიძეს ის რომ დღეს არ არის დაძაბულობა ალბათ თქვენთვის ეს უკვე ნათელია რომ ასე იქნებოდა და მეტოქეები ერთმანეთს აძლევენ საშუალებას რომ წარმოაჩინონ ის რაც მათ შეუძლია ძალიან თავისუფლად ბოხოლიშვილი მე შემადგენლობა უკვე მოგახსენეთ და არაფერი მიდგანს იმ დანარჩენი გალატურწელების შესახებ ფინვალე ფაშაევის გენიალური პასი და ჯერენაიას ასევე გენიალური ჩადენვა ბურთისა ეფექტური ჩაგდება მიუხედავად იმისა რომ დაცვაში მაინც და მაინც მაქსიმალურად თავს არიჩენენ გალატურწელები აი ასეთი პასი და ჩატენვა დაცვაც რომ იყოს მაინც ძალიან რთულია ფაშაევი იქ შეცდომა დაუშვა ლონდარიძე მოდი დღეს ნუ ვიტყვით რომელიმე შეცდომა დაუშვა უბრალოდ ფორმა ისეთია რომ ესე იგი ვერ ამჩნევენ სხვადასხვა ფერის ფორმი თავისი გუნდის ფორმით გამოდიან გალატბურთელები და ფაშაევს ეცვა არა თეთრი არამედ სხვა ფერის მაისური და სწორედ ამიტომ მოხდა ეს ჩიკვილაძია მოკლედ მე დაგვიდით მაგრამ ვერ შევასრულე ჩემი პირობა წრუნელის მიერ შერჩეული მოთამაშეები ხმების რაოდენობით შეირჩა 5-5 შემდეგ წველებმა დაამატეს ეს არის რეგიონის გუნჩი ლევან ცეკვავა ზაურ ფაშაევი ირაკლი ჩლაიძე ნიკოლას ჯეიმს კელოგი მიხეილ ჭოჭუა გრიგოლ შვანგირაძე იორგი ჯერენაია რაც შეეხება თბილისის გუნდს ნუგზა რაბულაძე მერაბ ბოკოლიშვილი ბექა ცივაძე ბექა ჭიკვილაძე იორგი ორმოცაძე გიორგი შარაბიძე ილია ლონდარიძე საჯების შესახებ მე უკვე მოგახსენეთ მიხეილ ბერიშვილი რომელზეც საკმაოდ კარგ ხანს გესაუბრეთ ასევე მაგა უპადაძე საერთაშორისო კატეგორიის არბიტრი მიხეილ ბერიშვილი საერთაშორისო კატეგორიის არბიტრია და კიდევ ერთი საჯი ჩვენი მიჟა ჩემი გუნდის წევრი რომელიც ეროვნული კატეგორიის საჯია მაგრამ სულ მალე ალბათ ისიც ჩააბარებს გამოსდებს და გახდება საერთაშორისო კატეგორია ჩინებული ბასი და ბოკოლიშვილი არც თუ ისე თანმაღალი მაგრამ გენიალური ჩაგდება რანგარიშია 33-38 28-ამია დარჩენილი პირველი პერიოდის დამთავრებამდე და ორივე გუნდმა ჯამში უკვე 74 გულა მოაგროვა ფაშაევი და ჩლაიძე მე მოგახსენეთ რომ 27 ნომერი იქნება ერთი ირაკლი მიხეროზე და მეორე ირაკლი ჩლაიძე ეს ცეკვავა კიდევ ერთი 7 ნომერი მოკლედ 3 7-იანია შემადგენლობაში ეს კი ლონდარიძე უსტა 15:43 ჩემს გვერდში ტრადიციულად ზის დათო მინაშვილი მე ვას ხომ ხოლმე რომ ჩემთან ერთად მიიღოს გადაცემაში მონაწილეობა მაგრამ უარზია და ეხლა ალბათ გაგვირებული თვალები შეცგერის ტაბლოს რომ ჯამში შეიძლება 90 გულა დააგროვონ მეტოქეებმა რაც იქნება სარეკორდო რაოდენობა ერთ პერიოდში მაგრამ ამისთვის დარჩენილია 17 წამი არა 80 ვერ მიაღწევენ ეს არის 80 გულა 37:53 უკანასკნელი წამები და რა თქმა უნდა იქნება ან ჩატენო ან ბოლოდან შორიდან საფულიან ფაშაევი და დასრულდა პირველი პერიოდი დებულების თანახმად დამთავრდა პირველი პერიოდი ჩემი სტუმარია კალათბურთის ფედერაციის პრეზიდენტი მე ბატონი მიხეილ გაბრიჩიძე თქვენს პრეზიდენტობის პერიოდში პირველი ოლსტარია როგორ მოგწონთ
პირველი არ არის, მეორე არის. ასეთი გასხოვებული ფორმატით პირველად ტარდება. ხო, გასხოვებული. მოხარული ვარ დასაკუთრებით, რომ ძალიან ბევრი ბავშვი არის წარმოდგენილი თავისუფლებთან ერთად. დიდი მადლობა თბილისის პოლის ხელმძღვანელობას იმისათვის, რომ დაგვიგებს სივრცე და მე მგონი ეს კალაბურის პოპულარიზაციისთვის და მასზე ორობისთვის კიდევ ერთი ციკადადგმული ნაბიჯია. კარგი შოუა, ვინც ვერ მოვიდა, ხო მომზადდეს, ნამდვილად კარგ დროს გაატარებს და უზრუნველ წარმატებას ყველას მოგებს. იმედია წინ კიდე ძალიან ბევრი საინტერესო რამე გველის. ვეცდებით, რომ ვასე ამბობთ კაპელ მაყურებს. დიდი მადლობა. სამი ეს ის ეფექტური ორცნა, რომელიც დრევანდელ შეხვედრაში უფრო სწორად შეხვედრის პირველ მეოთხედში არაერთხელი ხილეთ ფაშაევის გენიალური გადაცემა. ქართალია ვამბობს, რომ დაცვაში მაინც და მაინც მაქსიმალურად არიჟებიან გალაკურთელები, მაგრამ აი ესეთი პასები და აი ასეთი ჩაგდება, როდესაც სამორჩილი შედარებით, რა თქმა უნდა, კალაბურთელია ბოკოლიშვილი, რომელსაც კიდევ ერთხელ მივეწამოთ მოცეკვავეთა ჯგუფი ვერმისაჟი. მონდა დათმობილი ადგილი, ეს გახლავთ საკმაოდ. ეხლა კი დადგა დრო სამქულიანების კონკურსისა. ეს გიორგი ცინცაძეა, ხედავთ საქართველოს ეროვნული ნაკრების სამგან გამოდის და ჩემპიონად უღუშ მიმდინარე სეზონის 6-ში საუკეთესო მცველი და შანსანდელი ჩემპიონი. უსმინოთ თამაშს, ხო, გამოგზავნეთ და გავახუროთ. სანამ დავიწყებთ, მე კი მანამდე შეგახსენებს წესებს. სამქულიანების კონკურსის მონაწილეებმა პერიმეტრის 5 სხვადასხვა წერტილიდან 5-5 ტორცნა უნდა განახორციელონ. 25 სროლისთვის მონაწილეს ექნება მხოლოდ 1 წუთი. თითოეული ჩაგდებული ბურთი ფასობს 1 ქულად, ხოლო ყოველი პოზიციიდან ბოლო ნასროლი ბურთი 2 ქულად. კონკურსის პირველი ეტაპი გამოავლენს 2 საუკეთესოს, რომლებიც მოგვიანებით ერთმანეთს ფინალში დაუპირისპირდებიან. ესენი არიან: აკაკი ლომოური, მივესალმოთ, საკალათბურთო კლუბ შსს აკადემიის წევრი, ერთ-ერთი საუკეთესო მსროლელი, რომელიც პირველად არის სუპერლიგის ოლსტარზე, მივესალმოთ. ბესი კლეჟავა, საკალათბურთო კლუბ დინამოს წევრი, ოლსტარის სამგზის მონაწილე და სუპერლიგის ერთ-ერთი საუკეთესო სნაიპერი. ლევან ცეკვავა, რუსთავის წევრი, ჩემპიონატის ერთ-ერთი გამორჩეული მსროლელი და 2014 წლის ოლსტარის მონაწილე. ნიკოლას ჯეიმს კელოგი, ბათუმის წევრი, ჩემპიონატის ერთ-ერთი საუკეთესო სნაიპერი და რომელიც პირველად არის საქართველოს ოლსტარზე. ბესო ლეჟავა არის ჩემი მორიგი სტუმარი, რომელიც მონაწილეობას იღებს სამქულიანების კონკურსში. ბესო, რასელი ამ კონკურსიდან ფინალში 2 გადის და იბრძოლებ ფინალში? რა თქმა უნდა, ვაპირებ, რომ გავიმარჯვენ. არაერთხელ მიმიღია ამ კონკურსში, ესე რა ქვია, მონაწილეობა და არცერთხელ არ გამიმარჯვია, ორივეჯერ ფინალში დავმარცხდა. წელს ეხლა შევეცდები, რომ ეს გავტეხო ეს ნოსი და გავიმარჯვენ. რა გარემო როგორ მოგწონს? ანუ ახალი ფორმატით არის, ახალ ადგილას არის. ძალიან კაი გარემო არის და რა ვიცი, მოთამაშეები ვცდილობთ, რომ ხალხს შოუ ანახოთ. დიდი მადლობა, ისურვებ წარმატებებს. ეს არის მონაწილეა, ეს არის ყველაზე დიდი 6 ოლსტარის მონაწილე. 2010 და 11 წლების ოლსტარის ჩატენვების გამარჯვებული, 2013 წლის ოლსტარის სამქულიანების კონკურსის გამარჯვებული, ერთადერთი კალათბურთელი, კალბატონებო და ბატონებო ქართული ოლსტარის ისტორიაში, რომელსაც ჩატენვების და სამქულიანების კონკურსით მოგებული აქვს და მიმდინარე სეზონის ლიდერია ამასთანავე გიორგის სამქულიანების პროცენტულობით. მივესალმოთ მოთამაშეებს! ალბათ გესმოდათ ლაშა მიქაუტაძის სიტყვები და მისი კომენტარი იმის შესახებ, რომ გიორგი ბარბაკაძე გახლავთ ოლსტარში, ანუ ყველა ვარსკვლავების მატჩში ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული. წარმოიდგინეთ, რომ ამ პიროვნება მოიგო როგორც ჩატენვების კონკურსი რამდენიმეჯერ, ასევე ერთხელ სამქულიანების კონკურსი. იყო ასეთი კალათბურთელი, მე მგონი ოცნება ყველა ნორჩი კალათბურთელის და არამარტო საქართველოში, არამედ NBA-ს მასპინძელ ქვეყანაში, ამერიკაში. ეს უკვე მოთელვის ბოლო წამებია.
პირველი მონაწილე აგაგილო მოური ამ სამკულიანებში. იცი თუ თქვენ მოისმინეთ, მაგრამ მე მაინც გაგიმეორებთ, რომ პირველი 4 კურსნარი ერთკულიანი, ბოლო ორკულიანი, ისე რომ ყველაზე მეტი მობილიზება ქალაქურთელმა უნდა მოახდინოს ბოლო კურსნაზე, ალბათ ცოტა მეტი დრო დაგარგოს და მიზნებისათვის, რომ ორკულიანი ჩააგდოს, რომელსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ისე რომ პირველი იქნება შესს აკადემია აგაკილო მოური, მერე ბესულეჟავა, დინამო, ლევანცე, რუსთავი, ნიკოლას კელოგი, ბათუმი, ლუკა ზაგრაძე, ზაგრაძე მზავრები არმია, გრიგოლ შვანგირაძე სოხუმი და გიორგი ბარბაგაძე უთაისი. ყველაზე ახალგაზრდა თუ არ ვხვდები ლუკა ზაგრაძეა. თუმცა აგაკის როგორც ყველა სხვა რამას უკვე იქნება კიდევ ერთხელ გამოხლევოთ აპლოდისმენტები. აღარ აქვს მნიშვნელობა. ერთი წუთის განმავლობაში საინტერესო ხორცნები. აგაგი ლომაური, მე მახსოვს მის თამაში ყველა ასაკობრივ ნაკრებში, იგი თითქმის ყველა ასაკობრივი ნაკრების წევრი გახდათ, შემდეგ უმაღლეს ლიგაში და მახსოვს ერთ თამაში, როდესაც მან 5-დან 5 სამქულიანი ჩააგდო. ერთი, ორი, 3-დან 2 ჩააგდო, 4-დან 2, აი ამას აქვს მნიშვნელობა. 5-დან 4, 5-დან 4 გულა ოჩახ, 6-დან 4, 7-დან 5, 8-დან 6, 9-დან 7 და 10-დან 10, 10-დან 9. 11-დან 10, 12-დან 11, 13-დან 11, 14-დან 12, 15-დან 14 გულა. 16-დან 15, 17-დან 16, 18-დან 16, 19-დან 17 და 2-იანი, 20-დან 17. კარგი შედეგია, მიუხედავად იმისა, რომ ეს ბოლო ტყორცნა ვერ გამოიყენა. 22-დან 17, 23-დან 18, 24-დან 18 და 25-დან 18. ძალიან კარგად დაიწყო, რა თქმა უნდა, ქების რამდენი ქულა? 20, მე 18 დავიწყე. შემდეგი მონაწილე, ბესიკლეჟავა. 20 ქულა, კარგია იყოს. დინამოს წევრი ოსანი სამგზის მონაწილე. 25-დან 20. 11 და 14 წლებში და სუპერლიგის ერთ-ერთი საუკეთესო სნაიპერი. მივესალმოთ ესო. ეს ლომოური, მე 20 ნომრით გამოდიოდა და 20 ქულა გააკეთა და ეხლა ლეჟავა მე7 ნომერია და 7 ქულას რო არ დაკმაყოფილდება, ეს ყველამ კარგად ვიცი. ესეც სნაიპერი ახლა. ვინ არ არის სნაიპერი? 2-დან უკაცრავად აგაკი ლომოურს 18 გულა. 3-დან 2. მოწოდეს ინფორმაცია. ამასობაში კი ბესო ლეჟავა 18 გულა ყოფილა. მე 2 ყოფილვარ არა? 4-დან 2, 5-დან 1. სამაი ხმა დაიწყო. ის მოთელო ყოფილა. 4. აი შავარდეს უნდა. 10-დან 4. რა თქმა უნდა დასაწყისი არ არის სახარბიელო. 5. 12-დან 5. 6 გულა. 7. ბოლო არ ჩაითვალა. მე-6-ე ყორცნა იყო. დარჩა 9 ქულა. 20-დან 9 ქულა. დრო. და ერთუჩი ვერ ჩაედია. მოგლედ 10 ქულა. რა თქმა უნდა, ეს ძალიან დაბალი შედეგია. სტატოლოგიას დრო. მას შემდეგ რაც გმოღურმა 18 ქული. ქულა ბესოლეჟავას. გავახნევოთ ბესო. შემდეგი მოთამაშე. სეზონი და რამდენი ქულა? ლევანცე კოავა. რუსთავის წევრი, ჩემპიონატის ერთ-ერთი გამორჩეული მსოლელი. და 2014 წლის ოსარის მონაწილე. გამოხნევოთ ლევანი. ლევან ცეკვავა, რომელსაც სამქულიანებით არაერთხელ გადაურჩენია თავისი გუნდი და მრავალი სხვადასხვა კლუბი, იმიტომ რომ კლუბები მას აქვს შეცვლილი 4-ჯერ. ჯერ არ დაწყებული, როგორც ხედავთ, ეს იყო გამხნევებისთვის და მოთელვისთვის ნატყორცინბურთი. პირველი გულა. 2 გულა. 2. 3. 3. 4. 5-დან 4, არა და
ხუთიდან ექვსის მოპოვება შეეძლო, კარგად ისმოდა. ხუთი. რვიდან ხუთი. ექვსი. რვიდან ექვსი. ათიდან ექვსი. შვიდი. შვიდი. რვა. თორმეტიდან რვა. ექვსი გულა. თერთმეტი გულა. თორმეტიდან თერთმეტი. თორმეტი. თორამედიდან, 20-დან 12 კულა. 13. ბალაბურთი ჩაისვა 15 კულა. 15 კულა, 25-დან 15 კულა. არა, ეს არ არის. მაღალი მაჩვენებელი. შემდეგი მოთამაშე. მაგრამ ყოველ შემთხვევაში კელოგი. Ну что, друзья, раз минимум шанс инарчурев в финалში გასვლისა, როგორც წესი, ამ 7 მონაწილედან ორი გალატორჯელი გადის ფინალში. ჩვენი ლეგიონერი, ეს პირველი ლეგიონერია, რომელიც გამოდის ამ თორცნებში. Ну, როგორც ყველას, მასაც ეძლევა მოთელვისათვის თორცის საშუალება 11 მისეს, როგორც ლეგიონერს. პირველი მეორე მესამე სამი გოლა მეოთხე გამოხმევოთ ამასთანავე მეხუთე მეექვსე სიგულა მეშვიდე 15-დან 7 ქულა ეს არ არის მაღალი შედეგი მაგრამ თუ ყველა ჩააგდო დანარჩენი მეორე 8 20-დან 8 ქულა როგორც ხედავთ სამქულიანები ჩაგდება არც ისე ადვილია, მეტუმეტეს როდესაც დროგავ ერთი წუთი სულა ვერც ეს მეორე გალაპუტელია ვინც ვერ ჩაეტია ერთ წუთში დიახ ჩაეთვალა გალაფეროს ნიკოლოზი ბოლოს რამდენი დარჩა 9 კულა რა ლუკა ზაკრა ზაროვი არის წევრი კონკურსის ყველაზე ახალგაზრდა მონაწილეა თავდადებული ბალანებო და ამის შესახებ უკვე მოგახსენეთ ამის შესახებ რომ უკვე ყველაზე ახალგაზრდა და ყველაზე მე ვიტყოდი უკვე დიდი გამოცდილების მქონე, იმიტომ რომ ყველა ასაკობრივ ნაკრებში გამოდიოდა და სათვალეებით არის მე არ ვიცი ახლა მიზეზი, იმიტომ რომ ადრე თამაში მე ის არ მინახია სათვალეებით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დღეს ყველაფერი დასაშვებია. ეს არ იქნება სნაიპერის სათვალეები რა თქმა უნდა. გაოხნევოთ ყველაზე ახალგაზრდა მონაწილე. ჯერჯერობით სამწუხაროდ არ წავუვიდა არა და თამაშებში მას არაერთხელ მოუყვანე აღტაცებაში თავისი ხომაგი და გულშემატკივარი. აი ახლა ეს ბოლო მეხუთე უნდა ჩააგდოს. ვერა. მხოლოდ ორი გულა აქვს. ნუ რა თქმა უნდა. ანერვიულდა და სწორედ ეს არის მიზეზი რომ მან ვერ მოუმატა მესამე მეოთხე დრო აი ბოლო ჩაითვლება თუ არა ჩაითვლება თუ არა გავაკვირდით ხუთი გულა ხუთი გულა რა თქმა უნდა ძალიან ცოტაა მაგრამ არ დაგვავიდეს რომ ყველაზე ახალგაზრდა პირველად მონაწილეობს ნერვიულობს რა თქმა უნდა არა და ის არ უნდა იყოს ქულიანების კონკურსის გამარჯვებული აი ასე დროს ყველა ნერვიულობს ვანგირაძე რომელიც ჩემპიონატის მატჩებში გამოირჩევა ვინ ძალიან შორიდან ესვრის მახსოვს მე მისი ცენტრიდან ჩაგდებული ბურთების და გადამწყვეტ მომენტში როცა გუნდი აგებს წვრთნელს გამოყავს სწორედ გარდატეხისათვის და ის მახსოვს ზედიზედ
ორწუთში როგორ ჩააგდო სამი სამხულიარი. ნახოთ რას იზამსახლა ეს, ჩემი დახასიათება არ ნიშნავს იმას, რომ ის გაიმეორებს, რასაც სუპერლიგაში აკეთებდა, მაგრამ შეიძლება პირიქით აჯობოს კიდეს. ყოველ შემთხვევაში რეკორდი 18 ქულაა ჯერჯერობით. ჩვანგირაძე იწყებს პირველი ქულა. ორივე ჩააგდო და ამ დროს მოტელვისის გონდა ეს წორც და ისე რომ ჩაუთვალოთ ცუდი არ იქნება, მაგრამ იქ არიან საჯები სპეციალურად რომლებიც ადასტურებენ. პირველი ქულა, მეორე, მესამე, ხუთი ქულა. ექვსი. რაკულა. გურიგო და არ დაიწყო შვანგირაძემ. 10-დან 8. ცხრაკულა. 10. 11. საწყენია. გურიანი ამოვარდა. 12. 13 ამჯერა. 14. 14 გულა. არა და აქვს შანსი გავიდეს პირველ ადგილზე. 15. ეს შერჩევიჩი. 16. 17. აი ამას არ ზადამწედი მიგო. 17 გულა მიგოს ვაგირაზე. შაშანდელი საფულიანების ჩემპიონი. ალბათ მოისმინეთ არა შაშანდელი კონკურსის გამარჯვებული შვანგირაძე. 17. გიორგი ბარბახაძე. მიუსალო გიორგი. ისევ ერთი დიდი სტატის საფულიანების. გიორგი ბარბახაძე. ის მონაწილია. ის ხვაბას ყველაზე მეტი ოსტარია ქალბატონებო და ბატონებო მეთამაშები. 6 ოსტარი. 2010 და 2011 წლების ოსტარის ჩატელების კონკურსის გამარჯვებული. 2013 წლის ოსტარის საფულიანების კონკურსის გამარჯვებული. ერთადერთი კალათბურთელი ქართული ოსტარის ისტორიაში, რომელსაც ჩატელები და საფულიანები მოგებული აქვს. მიმდინარე სეზონის ლიდერია ის ამასთანავე საფულიანების პროცენტულობით. გამოხარეთ გიორგი ბარბახაძე. ალბათ მოისმინეთ არა ყველაზე მდიდარი ბიოგრაფიის მქონე ახლა გიორგი ბარბაგაძე, რომელსაც ყავს ძმა. 3. 4-დან 3 და 5-დან 5. ექვსი. 7. 9 ქულა. 10. დააგვირი დიდი მემარცხენია. 12 ქულა არ აგუშავს. გიორგი ველურას ვეძახით მას, ეს პატარა ველურა. დიდი ველურა დღეს ყომაგის. 13. ბოლო პოზიციიდან. 14. 18 ქულის დაგროვება შეუძლია, არა ეხლა უკვე აღარ. 15. 17. 18, 17, 17. ზეგი ლომოური 18, შემდეგ 17 და 17 ორ კალათბურთელს. ეს არის გრიგოლ შვანგირაძე და გიორგი ბარბაგაძე. სოხუმი, ქუთაისი. ესე იგი ფინალისტები არიან. ატარი ლომოური ლიოს ამოს. გიორგი ბარბაგაძე. და გრიგოლ შვანგირაძე მიმასალო ფოტონაშებს. 18, 17, 17 ასეთია მათი მაჩვენებელი. ფინალი კი იქნება მესამე მეოთხის დასრულების შემდეგ. ასე რომ ჩვენს გვერდი დაჩით და დავალოთ ძალიან მაგარ სანახაობას. მე მგონი არც არავინ არაპირებს არა ტელევიზორის ხვარზე გადართვას და ყველა იქნება ბოლომდე ჩვენს გვერდში. და ასევე ისინი ვინც არიან აქ მოლში მოსული. უამრავი მაყურებელი ყავს სხვადასხვა სართულიდან, სხვადასხვა იარუსებიდან მაყურებელი. საქართველოს ჩემპიონატს კალათბურთში არ ყოლია, რომ პირველი, მეორე, ესე რვალი იარუსებიდან მაყურებელი, მართლაც ლამაზია ყველაფერი. მადლობა ორგანიზატორებს, იმიტომ რომ ეს კიდევ ერთხელ გავუსვათ ხელი, გახლავთ თეატრალიზებული წარმოდგენა და მე მგონი შეიძლება სპორტული ხელოვნების წარმოდგენა დავარქვათ. ისეთი კარგი ბავშვები ვიხილეთ, როგორც ბალეტის, ასევე
სხვა სახეობის წარმოადგენლები. Ბენდი აქვს, აი დათო მინაშვილმა იმანიშნა, რომ აქ არის ბენდი, რომელზეც თითქმის ყველგან ეს იქნება ივენტები, საღამოები, ყველგან დადიან ჩვენი სპორტის გულშემატკივრები და ბენდი თავის ინიციატივით მოვიდა აი ამ შესანიშნავი სპორტული სპექტაკლის საკომაგო და არა მარტო საკომაგო და არამედ გასამხნევებლად. იწყება მეორე პერიოდი 37:43, საერთო ჯამში პირველ პერიოდში 80 გულა, თუ ასე წავიდა, მაშინ 80-80 გულა თითო პერიოდში, გამოდის რომ ჯამში 320 გულა უნდა დააგროვონ. ეს რეკორდი იქნება. მე მახსოვს NBA-ში რომელიც ამ მატჩი რომელიც დამთავრდა 158-153. 320 არ გამოვიდა. ნახო დღეს ჩვენ შევძლებთ თუ არა ამ რეკორდის გამოჯობესებას ან მიახლოვებას. პირველივე წამებზე ისევ როგორც პირველ პერიოდში მაშინ სამქულიანი ჩააგდო. ეხლა ორქულიანი იყო, ცინცაძე იყო. კიდევ ორი ქულა, 13-ში 4 ქულა მოუტანეს გადაბურთელებმა მეტოქეებს. მე მგონი დღეს როგორც თბილისის ასევე რეგიონის გუნდის გადაბურთელებს ერთ და იგივე კომაგი ყავთ. ჩვენ გულშემატკივრობთ იმათაც, სამათაც. არა აქვს მნიშვნელობა ეს ქუთაისია თუ თბილისი, ბათუმია თუ რუსთავი. ყველა ჩვენი გადაბურთელები არიან, მით უმეტეს რომ ყველას აქვს სხვადასხვა კლუბში ნათამაშები. თავარია რომ პროცენტულობა იყოს სამქულიანების, აგერ ბარბაკაძემ შესანიშნავი ტყორცნით სამქულიანი ჩააგდო 39:48. აქ კიდევ ერთ სამქულიანს ისურის, მაგრამ არა, გადააწოდა ლეჟავა 2 ქულა. 41-48. მიქელაძე, ეს ის პირველი ხუთეულია, რომელზეც ჩვენ ვისაუბრეთ საკმაო ხანს და ეს გახლავთ ის პირველი ნომერი. საერთოდ იცით, რომ პირველი ნომრით არ დაიშვებიან მოთამაშეები კალათბურთზე, აი ხნის განმავლობაში ასე იყო. ეს კი ჩინებული გადაცემა, მაგრამ ჯოჯუა, რომელიც მე-13 ნომრით ასპარეზობს, კარგი ბას ცინცაძეს თავად შეელო, ჩაეგდო, მაგრამ მოძებრა კარგ პოზიციაში მყოფი შარაბიძე, თუმცა დღეს სამწამიანში ყველა კარგ პოზიციაშია, იმიტომ რომ დაცვა ისეთი არაა. და აკაკი დვალიშვილი, რომელიც სუპერლიგის ერთ-ერთი საუკეთესო კალათბურთელია, ერთ-ერთი, მე ვიტყოდი, ყველაზე გამორჩეული ახალგაზრდა და ჩემთვის და ყველასთვის ძალიან სიმპათიური, არა მარტო თამაშით, არამედ პიროვნული თვისებებით. ეს სამქულიანი მიქელაძის. ხედავთ? გასულია 2:10, 45-45. უკვე 100 ქულაა ჯამში. სამწუხარო დაიკარგა რამდენიმე წამი, იმიტომ რომ ეს გადაცემა არასუსტი აღმოჩნდა. მიქელაძე, დვალიშვილი, ბარბაკაძე და სამწუხარო გადაცემა იყო. ისევ შარაბიძე ზემოდან ეფექტურად. შარაბიძე 47-55. ჯოჯუა არ გამოუვიდა რამდენიმე წამის წინ. ის ეფექტური ჩატენვა, ეფექტური გდება არ გამოუვიდა, მაგრამ სამაგიეროდ აი ეხლა გამოისყიდა თავის დანაშაული სამქულიანი ცინცაძე, შემდეგ შარაბიძე, დაცვამ ვერ მოხსნა ეს ბურთი. გასულია 3:12. ჩინებული გადაწყვეტა იყო კომბინაცია ამასთანაც, მაგრამ დვალიშვილმა რაც ვერ მოახერხა 3:3 წინ, მერე მაინც გაიმეორა და ჩატენა ბურთი აქვე პასუხი ცინცაძის. ანგარიში 49:59-ია. 108 ქულა. ეს სამქულიანი რომ ჩავარდნილი იყო, კარგი იქნებოდა. ალბათ იცანით თუ ვინ არის. Thank you.
კიდევ ერთხელ გიორგი ბარბაკაძე, თქვენ იცით რომ დაცებულია ყველა ვარსკვლავის მატჩი MVP-ის პრიზი. ნახოთ ვინ იქნება არა და რა თქმა უნდა ყველაფერი დამოკიდებულია იმაზე მწვრთნელი რომელ კალათბურთელს მისცემს უფრო მეტ დროს სათამაშოს და მწვრთნელი მისცემს მას ვისაც წაუვა თამაში ვინ შეძლებს ნაკლების თიდან მეტი ქულის გაკეთებას ჭოჭუა კიდევ ერთი სამქულიანი 55-66 საინტერესო ციფრებია 2-5-იანი 2-6-იანი რადომღაც აცერტი მცველი არაპირებს წუთ შესვენების აღებას აი ახლა კოლექტიური ცდილება მოხდება შემადგენლობის და შეიძლება ეს მოხდეს წუთ შესვენების შემდეგ ეს თომარაძია გოგა ლეჟავა ჩინებულად თამაშა გოგა თომარაძემ მართალია სამქულიანი არ წავუვიდა რა და გოგა თომარაძე ის კალათბურთელია რომელიც სამქულიანებით გამოირჩევა ერდროს ევროპის საუკეთესო ათეულში შედიოდა თავის ასაკში როცა ესპანეთში ბარსელონას კლუბის წევრი იყო წუთ შესვენება აიღო ვინ აიღო ამას მნიშვნელობა არ აქვს ჩემთვის 57-66 ტრაკულა ანგარიშ სხვაობა და ჩვენი მოცეკვავენი გამამხნევებელი ჯგუფის ტრადიციული ჯგუფის წარმომადგენლები პროსტორას ტრადიციულად გამამხნევებელი ჯგუფის ულამაზეს წარმომადგენლები რა თქმა უნდა ისინი გარკვეულ ამინს ქმნიან საგალათბურთო ამინს მოლში დარჩენილია 4 წუთი და 40 წამი ტაიმის დამდორება კოლექტიური შეცვლა მოხდა, გუნდური შეცვლა. ჩინებული პასი და ორი გულა. შვანგერაც ორი გულა, მაგრამ შემდეგ რაც ანატოლი ბოისამ შეელო თვითონ ჩაერთო, მაგრამ მაინც სიძულზე არ გამოიჩინა. ესეც კარგი ეს პასის შედეგად ჩაგდებული გული. შვანგერაზე სამქულიანი ანატოლი ბოისა სამადგილიდან არაერთი სამქულიანი აქვს ჩამდებული და გაიხსენეთ გადამწყვეტები ეროვნული ნაკრების რიგებში ოჩა ეს იყო ჩინებული გადაცემა აი საპასუხო გიორგი ჯერენაია გიორგი ბახრაძის ჩატენვა იყო სლაიზე ისევ ჯერენაია მოგლეთ ჯერენაია მე მგონი ბოლოს უნდა ჩამოყიო მეტოქის კალათის ბადე ჩიგვილაძის სამქულიანი ფაშაევი ბოისა ისევ ფაშაევი მარჯი ჯვანგირაძე ლაიზე და რეგიონის გუნდი ოჩაღობს 2-9 ნომერია რეგიონის გუნდში ერთი ლონდარიძე მეორე შეცაგა ჩვენ უკვე ბევრი ვისაუბრეთ. მერა ბოკონიშვილი. ეს ვაიამ გადაცემას გინდა პასი დაარქვი და გინდა კომბინაციის ერთ-ერთი ნაწილი.
ისევ ანატოლი ბოისას შესრულებით მოხდა ყველაფერი. ჩინებულად თამაშობს. ჩინებულად. ნოდარ გოგოძე. ნოდარ გოგოძე, რომელიც ოლიმპის გუნდის წევრია. მე მოგახსენებ, მეცხრე ნომრებზე. ლონდარიძეც მეცხრე ნომერია. და გოგოძეც მეცხრე ნომერი. სამგულიანი. გოგოძეც გამოირჩევა. სუპერლიგის მატჩებში სამგულიანები და კიდევ ერთი, მე არ ვიცი ახლა, ჯერენაიამ შეიძლება დაბლი შეასრულოს არამარტო გულებით, არამედ შატენვებითაც. აქ გოგოლიშვილი, შემდეგ ნახოთ რა ვიცავს. ნაცვამი თამაშა კარგად გოგოძე, ლონდარიძე. დაიგარგა ეს სამები, მე გულ შემატკივრობ იმას, რომ ჯამში რეკორდი დაამყარო გალატასარაილმა, მაგრამ თუ ამდენი სამი დაიგარგება, ხორცანზე ესე არ გამოვა. კარგად თამაშა დაცვაში ლონდარიძე, ეს იშვიათი შემთხვევა, რომ დაცვაში დაფარებით გამოირჩეს ვინმე, როგორც მოგახსენეთ, სამწამიანში. დაცვაში ლოიალურები არიან გალატასარაილელები, ეს შვანგი რაც სამგულიანია. 60-81. 12 გულა სხვაობა. ისევ გოგოძე. ფილიშელები შვანგირაძე. 61-83 ფილიშელები იგებენ 12 გულის სხვაობით. ბოისა. ჩანა ფიგრი კარგი იყო, მაგრამ ეს უკვე სოლო რეიდი. რეგენელი გეგი ბაქრაძის მეექვსე ნომრის. მეტის მეტი მოინდომეს ახლა ამ გადაცემებით ფონს გასვლა კალათბურთელებმა და აქვე გოგოლიშვილმა დასაჯა ის. 65-83. ანგარიშ სხვაობა რვა ქულა. ბოისა. ორა ნახტომი, მაგრამ ლონდარიძე ახლა დაფარებებს აგროვებს. ამას წინათ გონდა გენიალური დაფარება და აქვე რა თქმა უნდა სიმაღლის გამოყენებით და ეს რა ხდება? ხუთ შესვენება თუ ჯარიმა. ბეკა ჩიგვილაძის ხედავს, რომელიც უკმაყოფილო იმით, რომ ბურთი ვერ ჩააგდო. აქ ანატოლი ბოისა დასრულდა პირველი ტაიმი 65-83. 158 გულა საერთო ჯამში. ერთ ტაიმში 158 გულა, ეს ბევრია. კარგია უბრალოდ, კიდევ ამბობ მიუხედავად იმისა, რომ ვიცით ოლსტარის თამაში დაცვაში მაინც და მაინც ხის თამაშს არ მიმართავენ კალათბურთელები. ერთადერთი ის იყო, რომ ლონდარიძემ ორჯერ დააფარა ზედიზე. როგორ ჩანს, დაარღვია ეს ჩვეულებრივი დებულების წესი, რაც არსებობს წლების განმავლობაში, მიუხედავად იმისა, რომ მე წინააღმდეგი ვარ, მინდა რომ ოლსტარის თამაში იყოს საკმაოდ ესეთი დაცვა, რომელიც არ მისცემს საშუალებას მეტოქის კალათბურთელებს აი 160 ქულის გაკეთების. მაგრამ უფრო მეტი ყურადღება ექცევა ეფექტურ ჩატერნებს, ეფექტურ ხორცნებს, სამგულიანებს და კომბინაციებს. აი ახლა კიდევ ერთი რაღაც სიახლე, რომლის შესახებ მე არაფერი ვიცი, მაგრამ ხედავ, რომ აქ 7 ტუმბო დგას, რა იქნება, მე ვერ მოგახსენებ. სპორტის დახმარებით რაღაც ახალი და კარგი. მორიგი ჩემი სტუმარი არის საქართველოს სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრი ბატონ ლევან ყიფიანი. ლევან, გამარჯობა, მოგესალმები. შვენიერი ამბავია, ხო? შვენიერი საკალათბურთო ამინდია. ძალიან კარგია და ეს ფორმატი რამდენად მომხიბვლელი აღმოჩნდა პირადად თქვენთვის? თუ ნახავთ იმ გარემოს, რამდენი მაყურებელი არის, რა აქ ბავში არის მოსული, რა თქმა უნდა ესეთი ფორმატი ამართლებს. ეს არის პირველ რიგში კალათბურთის პოპულარიზაცია და არის ჩართული ყველა ის ატრიბუტი, თუ ვარსკვლავები, ძველები და მე ვფიქრობ ეს უწყობს მთლიანობაში კალათბურთის პოპულარიზაციას.
მთელ სოფლიოში ეგრეა და ჩვენ არ უნდა ჩავემორჩეთ ალბათ სპორტის ამ სახეობის განვითარებას. მით უმეტეს რომ კალათბურთი საქართველოში უყვართ, წინ ძალიან მნიშვნელოვანი ტურნირია, ევროპის ჩემპიონატია, პოპულარიზაცია სპორტის ამ სახეობას ჭირდება და აი ეს ყველაფერი რაც აქ ხდება ხო, თავის ჩატენების კონკურსითაც ალბათ მომხიბვლელია ყველასთვის. რა თქმა უნდა, პირველ რიგში ჩვენთვის რა თქმა უნდა ნაკრები არის უმაღლესი მწვერვალი სპორტის განვითარების, მაგრამ არის ეროვნული ჩემპიონატი, ასაკობრივი ნაკრებები, ბავშთა კალათბურთი, რომელიც უნდა ვითარდებოდეს და შესაბამისად ეს იმის ნაწილია, სწორედ რომ ჩვენთან კალათბურთი განვითარდება, იმიტომ რომ პოპულარულია კალათბურთი საქართველოში. გუშინ წინ დამთავრდა საკანდელიძე და ქორქეიას მემორიალი, რომელიც ქუთაისში ჩატარდა და მომავალი წლიდან უკვე ქუთაისი უმასპინძლებს ამ ტურნირს. და მე ვფიქრობ, ჩვენ უნდა დავშალოთ ცენი რეგიონების მასშტაბით, სადაც არის პოპულარული კონკრეტული სპორტის სახეობა, იქ მოხდეს მისი პოპულარიზაცია. კარგი იქნება ფეხბურთის თუ მსგავსი რაღაცები ჩატარდება? ფეხბურთიც იქნება, იმიტომ რომ ყველაფერს ფეხბურთი არის ნაწილი დიდი სპორტული საქმიანობის და ჩვენ ფეხბურთს განსაკუთრებულ ყურადღებას ვანიჭებთ. დიდი მადლობა ფეხბურთისთვის. დიდი მადლობა ლევან გისმენთ წარმატებებს. ჩვენ უმურადით ამ ახალგაზრდების მასაც შეტანისას წარმოგენა შოუს, რომელიც არ ვიცეღლა ნიჭიერში რომელად ის დაიგებდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მრავალი კომაგი ეყოლებოდა რა. მე თან ახლა დათო მინაშვილს ვესაუბრებ, მას მიკროფონი არ აქვს, მაგრამ მისი თავის მოძრაობით ხვდები მეთანხმება თუ არა. მაყურებელ დააპლოდისმენტები, მარტო კალათბურთელებს კი არა, აი ამ შოუს მონაწილეებს, ახალგაზრდა გოგო ბიჭებს. და კიდევ ბევრი ასეთი რამ გველის, კიდევ ერთხელ მადლობა წინასწარ ორგანიზატორებს. ვიდრე დაიწყება მეორე ტაიმი, ახლა შეგვიძლია ჩატენვების კონკურსი, გამოაცხადა ლაშა მიკაუტაძე, თუ ვინ იყო ეხლა მოუსმინოთ ლაშას. ერთმანეთ შეეჯიბრება სამი კალათბურთელი სლემ დანკში. მანამდე შეგახსენებთ წესებს. თითოეულ კონკურსს ეძლევა 1 წუთი და 3 წდა, რომელთაგანაც ხედულობაში მიიღება მხოლოდ ის ჩატენილი ბურთი, რომელიც ჟიურისგან ყველაზე მაღალ შეფასებას დაიმსახურებს. შეფასება მოხდება 10-ბალიანი სისტემით, კონკურსი გაიმართება 2 ეტაპად და ფინალში 2 საუკეთესო შედეგის მქონე მონაწილე გადავა. ვიდრე მოთამაშეებზე გადავალ, წარმოგიდგენ ჩვენ ჟიურის წევლებს. ესენი არიან ქალბატონებო და ბატონებო, ჩვენი ლეგენდარული კალათბურთელები. პატაგურას პაული, გთხოვთ მივესალმოთ. ტაში დაუგრათ, ტელემაყურებლებო, თქვენ დაუგარით ტაში. იმ ადამიანებს, რომლებმაც დიდი წვლილი შეიტანეს ქართული განვითარების საქმეში. სხვადასხვა თაობის წარმომადგენლები. ქორქეების დინასტიის ესეთი ახალგაზრდა წარმომადგენელი და შენგელების დინასტიაც ახლავს ბოლოს და მეუღლე. მეუღლე სამსაჯო კორპუსია, შვილი ეხა კი უცხოეთშია და თვითონ აგარი. კონკურსის მონაწილეებს აღმოგიდგენ. და სანაძე იანგი. ესეც საგვარეულო კალათბურთელების სამი ადამიანი თამაშობს ამ ოჯახში. ის პირველად არის, როგორც მოგახსენებთ მანამდე, სუპერლიგის ოლსტარზე. მეორე მოთამაშე აკაკი დვალიშვილი, რუსთავის წევრი, ოსტალის ხუთგზის მონაწილე 2011, 12, 13 და 14 წლებში ზედიზედ. იგი არის აგრეთვე 2010 წლის ოსტალის საუკეთესო მოთამაშე და გეგი ბაქრაძე, საკალათბურთო კლუბ ოლიმპის წევრი, რომელიც პირველად არის წელს სუპერლიგის ოსტარზე. ამრიგად ლაშამ დაასახელა ისინი, ვინც მიიღებენ მონაწილეობას. მე რამდენიმე წამით ისარგებლებ. დაემატა მათ და წარმოგიდგენთ მათ, ვინც ჩვენს მოწინააღმდეგე მხარეს ეხლა არა, ეხლა ჟიურის წევრები არიან. მოთამაშეებს ხო გამოვიდნენ მოთელვაზე. საჩთა ბრიგადა, რომლებიც ემსახურებია აი ასეთ ლამას სპექტაკლს, საკალათბურთო სპექტაკლს. ესენი არიან საჯი მდივნები, ქეთევან შენგელია, შენგელების ოჯახის წარმომადგენელი, თამარ ბუიღლიშვილი, იახუნდაძე, ხატუნა ქაჩლიშვილი, თამარ ჩხაიძე, ქეთევან ქიკოძე, გიორგი მირაშვილი და კომისარი მერაბ რატიშვილი. ახლა ვინ არის ნოს მერაბს, რომელიც საერთაშორისო დონის კომისარი გახლავთ, თანაც გამორჩეული. საჯების შესახებ
მერთხელ მოგახსენეთ რომ მაგაკუბატაძე დავით ბერიშვილი და მიხეილ ვართანოვი დიახ დავითი და მიხეილი ერთ დროს ვიწყებთ როცა დავითი ამთავრებდა თავის საგალატო კარიერას ხოლო მიშა იწყებდა ჩვენ კლუბში იყვნენ და სამკული გამოირჩეოდნენ აი ახლა ნახოთ რა იქნება ჩატენების კონკურსში რა თქმა უნდა იქნება ძალიან საინტერესო ბიჯეი იანგი ბათუმის კლუბის წარმომადგენელი აგაგი დვალიშვილი რუსთავი გეგი ბაქრაძე და მათ დაემატა პირველი აი ნახოთ რამდენ ქულას მისცემენ საჯები იქნებიან თუ არა ძალიან კაცრები 8-8-19 ზეგი 32 პლუს 41 ქულა ორმოცდაათი ქულა როგორ გინდა გადააჭარბო 11 ქულა გოლი გოლა ჟული მეუნება რომ 11 არ არსებობს მეც ვიცი მარა ნახოთ ახლა დვალიშვილი რომელიც ჩვენი ჯილა რა თქმა უნდა ეს არნიშნავს იმას რომ ჩვენ ლეგიონერს არ გულშემატკივრებთ მაგრამ მაინც ახალგაზრდებში ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი მოგძალებული ალენ პერსპექტიული და გამორჩეული. ორ ამ სიმაღლეზე ახლა. მაგრამ არ ვიცი ახლა ეს 10-იანებს დაინცახურებს თუ არა. 8-9. სამწუხაროდ 2-9-3-8. 24 და 18 42 ქულა გამოდის, არა? 24 და 18 38 29. კიდევ ერთი ორი ბურთით. ნახოთ. ოჩა, ერთი მარჯვიდან, ერთი მარცხნიდან 10-იანები. 9. ანუ დარკონქია 10, ჯანგელია 9. ესე იგი 2-10 და 3-9. ეს უკვე 47 ქულა. მეორე ადგილზეა. 47 ქულა. აგაგი დვალიშვილი, შემდეგი მოთამაშე. აი, აგაგი დვალიშვილის კიდევ ერთი ეს ეფექტური ჩადენვა ნახეთელი მაყურებლებმა. რა თქმა უნდა, ვენ გარკვეული პრივილეგია გაქვს ტელემაყურებლებს, იმიტომ რომ მეორედ ხედავთ ხოლმე ჩვენი ლევან ლეკვეიშვილის და ტექნიკის წყალობით აი ესეთ ლამაზ ჩატენვას. ახლა ნახოთ რა ხდება. კი, კარგად გაკეთდა, მაგრამ 10-9 აკულიანები 4-9-1-10 ეს 46 ქულა. საუკეთესო შედეგია ჩვენა. აკაკი დვალიშვილმა გალბატონებო და ბატონებო. 47 ქულა. 47 ყოფილა. მე როგორ დავაკელე ჩემ ჯილას ქულა. შემდეგი მოთამაშე გეგი ბაქრაძე. გეგი ბაქრაძე. გავახნევოთ გეგი. ოლიმპის გუნდის წევრი გეგი ბაქრაძე, რომელმაც თამაში ნახეთ, ჩინებული პასებითაც გამოჩინა თავი და ერთი გენიალური ბურთით ჩააგდო, ერთი კი არა რამდენიმე. აი ნახოთ. გაიგი პირველიც და პენ. ძალიან რთული მოძრაობა იყო. მე მეგონა მიდიოდა მარცხენა მხრიდან. 7. უგაცნაო 9, 9, 5 წლიანი. 5 წლიანი კარგი ნომერია, მაგრამ გულები გულები არ არის მაქსიმუმი 45 გულა. ზესბურთი რომ ჩავარდნილიყო. ალბათ. ალბათ გეგი. მაქსიმუს მიარცევდა, მაგრამ აქვს პოტენცია. ალბათ შეატყვეთ, არა? კიდევ ერთი წდა. ძალიან მკვეთრი მოძრაობა. ზურგით. ნახტომი, მაგრამ 9-9-9. 10-იანებს ვერ ხედავ. ლავ 5-9. კიდევ ერთი დამატებით სიტყვებს. ალბათ კონკურს გარეშე? აი რას გეტყვის ლაშა წამყვანი. კიდე ერთხელ შეუძლია გეგის ჟიურიმ და მომეწოდა ინფორმაცია, კიდე ერთხელ შეუულია ცადოს ბედი. აი ესე გითულება კონკურსში. არ გამოუვიდა. არა უშავს. გეგი ახალგაზრდა გალობურთელია, მას ყველაფერი წინა აქვს, მაგრამ ის პოტენცია რაც ნახეთ გვაძლევს იმის უფლებას ვთქვათ რომ რამდენიმე წელიწადში ის შეიძლება გამარჯვებული იყოს. გიორგი ბარბაკაძე
ყველაზე ტიტულოვანი აი ამ ოლსტარის მოთამაშე, ყველაზე ტიტულოვანი ჩატენვებში სამკულიანიც აქვს მოგებული, რაც ყველაზე გასაგვირია. და ნახოთ, გიორგი. პატარა ველურა. ო მე მგონი ჩვენც უნდა დაუგრათ სპორტულმა რედაქციამთან. და ჩვენ დელემაყურებლები 10 და 9. ო მაგრამ 10-მდე ვერ მივიდა რა და გენიალური მოძრაობა გააკეთა ბარბაგაძემ. არ ვიცი ახლა ვის რას ესაუბრება. ორ შემთხვევაში კიდე რამდენი ცდა უნდა. 20 აქვს მას. ანატოლი ბოისა ჩეულა და ანცობს იქ. არ დაუჯერო ბოისას. ისე ასე თუ ისე ფინალში ორი გადის და რა თქმა უნდა შანსი აქვს. ბარბაგაძის მეორეც და შორივანძი ფინალში გასვლის. ეს უკვე მე მგონი ზაპარია. 10-იანები კი არ მისცეს, ფეხზე ადგნენ ჟიურის წევრები. ფეხზე ადგნენ ჟიურის წევრები და მე მინდა გითხრათ რომ ბიჯეისა და გიორგის NBA-ს ოლსტარიც გვინახია, აი აქ ვზივართ რედაქციის წარმომადგენლები, მართალია მათ მიკროფონი არ აქვს. მადლობა ლევანს, რომელიც კიდევ ერთხელ კი არა აბჯელ ვაჩვენოთ, იმიტომ რომ ასეთი რამე ჩვენს გვეკითხარი საქართველოს კალათბურთელთა 14 წელს მიუღწეველია. ნაკრები, რომლებიც ევროპის ახალგაზრდა ლიგაზე ასპარეზობენ. აქვე ჩვენს გვერდითა აი ხედავთ ნონა კორკიას, რომელიც მოუძვის 14 წლამდე ასაკის ნაკრებს. ირაკლი მაისურაძესთან ერთად ეს გუნდი ემზადება ოლიმპიური თამაშებისთვის. გამხდარი ოლიმპიური თამაშებისთვის და მას 6 თამაში მოიგეს ზედიზედ. ხოდ ბატონო. უმრად მოსკოვსა და კიდევ ერთ ქალაქში იყვნენ. არ მახსოვს, მაგრამ ლაშა მიგაუთაძე მოგვაწვის. საქართველოს ფედერაციას წარმატებას უშურებ. ეს არის ის მაგალითი ბატონ ლევან. ის მაგალითი, რომელიც ალბათ ყველა სპორტის სახეობამ უნდა ავიტაცოს. ეს ხახი ხახიაშვილია. ოლიმპიური თამაშების სამგზის ჩემპიონი. მასებში და სხვადასხვა ადგილას სადაც შეიძლება ახალგაზრდობაში. რა თქმა უნდა, მიულოცავ დიდ გამარჯვებას საქართველოს ნაკრებებს წინაწელში. აი ხედავთ მას. ჩვენს ლეგენდას. ლიგაში ასევე დიდ მე მგონი სოფლიოში სამგზის ოლიმპიური ჩემპიონები იშვიათად არიან. და ხახი ძალიან ბევრ სიკეთეს აკეთებს. და ჩემბრიგის რიგით რიგაში მინდა ოლიმპიური კლუბი აქვს დაფუძნებული. ჩატარდება ევროპის ჩემპიონატი. უმასპინძლებს პირველად მსგავს დიდ ღონისძიებას, რადგანაც 30 საათით იქნება გადაცემა ევროსპორტში და ყველა ამ ბიჭებს საპატიო სტუმრის სტატუსით მინდა მოგიწიოთ ფედერაციას გადავცემ მოსაწვევებს და ასევე ერთი ინფორმაცია რომ ძალოსნობა ჩემი სპორტის სახეობა არის ფუნდამენტალური სახეობა ფაქტიურად ყველა სპორტში, რადგანაც ფიზიკური მომზადების ერთ-ერთი პირველი წყაროა და უსასყიდლოდ, უანგაროდ დაგეხმარება ჩვენი სპეციალისტები, ჩვენს დარბაზში მობრძანდით, მოხერავლი ვიქნებით რომ ამ ხრიდან ჩვენი წვლილი შევიტანოთ საერთო დიდ წარმატებაში. მადლობთ. დიდი მადლობა ხახიაშვილს, მამკეთილინება გამოავლინა რომ დაპატიჟა თავის დარბაზში ეს ბიჭი. ფიზიკური გამაგრებისათვის და ამასთან ევროპის ჩემპიონატზე მიიწვია. ეს პირველად ჩატარდება ზალოსნობაში ევროპის ჩემპიონატი. მე მახსოვს 1974 წელი, როდესაც სახელმწიფო ცირკის არენა უმასპინძლა საკავშირო ჩემპიონატს. და მაშინ ჩემპიონი გახდა დიტო შანი. 1974 წელს მე ბედნიერი ვარ, რომ მიმყოფა თვის და მეგობრებისთვის იმას პარეზობის რეპორტაჟი. ძალიან ბევრი მიულოცოთ ამ ბიჭებს და წარმატებულ უსურვოთ. აღმოაჩინეთ ცხოვრების ახალი სტილი. ჩვენი სპონსორია ჩუკაცრავ, ჩვენი პარტნიორია ბაგურიანში სასტუმროების ქსელი კრისტალი, რომელიც 3 და 4 ვარსკვლავიანი სასტუმროებისა და ელიტური ვილების კონტექსტში. საუბარია გლაშა მიგაუდაძე სპონსორების შესახებ, რა თქმა უნდა სპონსორებს. 15-ის პარტნიორია ჯინო პერედაისი. აგრეთვე ოლსტარ 2015-ის დაიწყება მეორე ტაიმი. ძილძველი მე არ ვიცი ახლა ვის რამდენი გულა დაგროვილი, ვის რამდენი მოხსნა. ამ შემთხვევაში ველოდებით MVP-ს
თუ ვინ იქნება ამას ბოლოში გავიგებ ლევან იფიანი ახალგაზრდებს ესაუბრება ეს კი ძირითადი ქუთეულია ვინ გამოვიდა ქართველი კალათბურთელები შეუერთდებიან პირველ პერიოდში მოედანზე ხედავთ სოფლიოს გვერდი დადგებიან ისინიც ყველა შეგიძლიათ აქ მონაწილეობა მონაწილეობის მისაღებად რეგისტრაცია დაწყებულია wingsforlife.com-ზე შეგიძლიათ დარეგისტრირდეთ და დაიწყოთ მასაზე მესამე მეოთხედი მეცხრე ნომრი როგორც იცით არის თბილისის გუნდში ილია ლონდარიძეც 29 ნომერია და ერთი ნოდარ გოგოძე რაც ეხება ნომერ 4 ეს ნუგზარაბულაძეა ნუგზარაბულაძე რომელიც ერთ-ერთი პერსპექტიულია 20-მდე ასაკის ნაკრებთა გუნდში იგი ოლიმპის გუნდის წევრია და არაერთხელ ყოფილა საუკეთესო ბომბარდირი აი ნახოთ რა ზიზამს დღეს ჩინებული პასი ჩიგვილაძე სამი გოლა ჯი 80-83-ია. თუ ტაბლოზე ნაჩვენები ციფრების მიხედვით ვიგებ, სიტუაცია დაიძაბა, მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ დღევანდელ შეხვედრას ყველა ვარსკვლავს შორის დაძაბულს ვერ უწოდებ. ჩიგვილაძე პასი გენიალური კომბინაცია. გულადე საუვიდა პორცნა და მაშინ როდესაც გოგოძე შეეძლო თავი ჩაეგდო ბურთი მაინც ზამპულიაზე გამძავნა ბარბაკაძე და თვალწები პირველი ჯარიმა რომელიც დაფიქსირდა დღევანდელ მატჩში ბარბაკაძე ჩაეთვალა ორი ქულა და დამატებითი საჯარიმო სპორტის უბლება 82-85 და გალაზურთელი რომელიც აგდებ ზედიზე სამგულიანეც ვერ ჩააგდო ჯარიმა ეს ნება სპორტის ამსახეობაში ჩოჩოა ჩინებულა თამაშობს იგარენაია 82-87 ორი გულა ჩაიძვალა რადგან ბურთი უკვე გოლის თავზე იყო. გეგი ბაგრაძის ორი გულა 86-87 ასეთი ანგარიში არ ყოფილა ერთგულიანი სხვაობა. არ დაფიქსირებულა პირველად დაფიქსირდა ამ მატჩი ზერო ვინ მოიგებს რომელი გუნდი გახდება გამარჯვებული ამ თამაშში ყველა უკვე ძნელია წინასწარ დაასახელო 89-87 ორი გულით არის წინ თბილისის გუნდი ეს რეგიონის გუნდის კალათბურთელები არიან არ წაუვიდათ ერთი მეორე მესამე კონცენტრაში სამწამიანთან ახლოს იყო გერენაია მაგრამ მანამდე ბურთი არ მისულა მე 40-ზეა სეკვავა ორი გულა 90-11-87 რეგიონის გუნდის შედევაში
ბაშეევი, კარგად თამაშია, მაგრამ ასევე კარგად თამაშა დაცვაში, რაც მოულოდნელი იყო, იმიტომ რომ ასეთ შემთხვევაში უშვებენ ხოლმე. Да, დაცვაში ითამაშა თბილისის გუნდის მეექვსე ნომერმა გეგი ბაქნაძე. ეს პირველი ჯარიმა ჩავარდა დღევანდელ თამაში. გახსოვთ ამას ინად ბარბაკაძე, რომელიც სამგულიანებს ესვრის დიდო სტატურად, ვერ ჩააგდო ჯარიმა და ორიდან ორი ჯარიმა გამოიყენა. 91-99, საერთო ჯამში 180 ქულა. მესამე პერიოდის დამთავრებამდე ჯერ კიდევ დიდი დროა. ჩინებული დრიბლინგი ოჩა ზაბულაძე გახდა, ნუგზა რაბულაძე. ბაშაევი ლეგიონერი, არ ვიცი უნდოდო თუ არა ლეგიონერი ბაშაევს, იგი იმდენ ხანსაა თბილისში და საქართველოში, რომ ალბათ მოქალაქეობაც უკვე მიღებულია. ჩანაფიქრი იყო საუცხო ჩანაფიქრი აბულაძის, მაგრამ ქურთმა ადრესატ ვერ მიაღწია და აქვე ბარბაკაძემ სამგულიანი. 95-91. ნოდარ გოგოძის სამი გულა. 94-95. აი ახლა უკვე დაძაბულობა არა მარტო ტაბლოზე, არამედ თამაშიც შეიმჩნევა. თითქოს დაცვაშიც ცოტა უფრო ხისტად თამაშობენ შედარებით, რა თქმა უნდა, თავადმყოფები, მაგრამ ბურთების ზედიზე ჩავარდა 95-97. სამი გულას ყაობას ბოედაზე შემოვიდეს. ბოხოლიშვილი, თომარაძე, ლეჟავა. ცივაძე და ჩიგვილაძე. ფაქტიურად აცერდი თანმაღალი გალაზბურთელი. ძეული თამაშობს ცენტრის გარეშე. თომარაძე სამგულიანი. ასეთი ბურთებით პოკას არაერთი აქვს ჩაგდებული, ისევე როგორც ლეჟავას. ამჯერად ლეჟავას გაუმართლა. 97-97. ბურთს ვერ შეძლა, რაც ჩემთვის მაგას მოულოდნელი იყო. თომარაძე თავა შეელო, ჩაეგდო ბურთი, მაგრამ მაინც გუნდურობა გამოიჩინა. ისევ თომარაძე სამგულიანი. ხდება ასეთი რამ. სასაულები ვიხილეთ და ბოლოს ბოქოლიშვილი. ეს დრამატული 23 დასრულდა ბოქოლიშვილის ეფექტიანი ხორცით, რომელიც შედეგიანი აღმართა აქვე ვალიშვილი. 4-9 ტაბლოზე ესეც იშვიათი შემთხვევა. 99-99. თომარაძე ბოქოლიშვილი. ვალიშვილი გამოდის, რომ რეგიონი გახდება პირველად 100 ქულის მფლობელი. არა, ისევ თბილისელები და 101. შესვენება ბოქოლიშვილის. ორი ქულა. 101-99. არ ვიცი რა ხდება. რა ხდება იქ? სად დაეგოთა სკამზე? მოედანზე გამოსასვლელად ემზადება ბოისა. დავიათი გუნდები დასახმარებლად შედიან. არა ანატოლი ბოისა, არამედ ვლადიმერ ბოისა. ჩვენი ლეგენდარული ფეხბურთელები. ნოდარ ხორკიაც არის ბადაჟორის, რომელიც არანაკლები ახალგაზრული ენერგიით გამოირჩევა. ადამიანი, რომელმაც 60 წელს გადააბიჯა და ჩინებულად თამაშობს. ხოლო რაც შეეხება ბოისას, ის სულ რამდენიმე ხნის წინ პირველი მაღალი რანგის კლასის გუნდებში გამოდიოდა. ძალიან კარგად. აი ნახოთ ახლა. საკუთარი გუნდების დასახმარებლად საქართველოს კალათბურთის ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტი გენიალური კალათბურთელები ვლადიმერ ბოისა. ვლადიმერ ბოისა და კოტე ტულუში. ორივე ერთნაირი ფორმით, მაგრამ სხვადასხვა გუნდში. ახლა ჩვენ გაგვიჭირდება რა. ძალიან საინტერესო და მონატრებულია ორთავე მათგანის თამაში.
უღუში წიმწივაძე აქ ბოკოლიშვილია ჩინებულად ოჩა ოჩა ბოკოლიშვილი თავის განმორჩილებით მიუხედავად დევანდელ თამაში არაერთხელ დაიმსახურა ჩვენი აპლოდისმენტები აქვე მიქელაძე ბათუმელი მიქელაძე სამგულიან აგდებს ანგარიშია 103 და 2 წიმწივაძე ვლადიმერ ბოისა და კოტეგუში ისევ ერთად არიან არ წავიდა სამგულიანი თუღუს მაგრამ საქართველოს ჩემპიონატზე თუღუში რეკორდსმენია დიდი ბოისა არის საქართველოს ნაკრების ყოფილი ჩაგდებული აქვს 11 სპორტიდან 11 სამგულიანი ჩემპიონატების ჩემპიონი და სხვადასხვაშორის ეს იყო მატჩი ჩემს წინაამდე მაგაბის კლუბის წინაამდე და ზაღლის ნაკბენივით არ ამაქვს დავიწყებული მისი ასეთი შედეგიანობა. მე აქ ძალიან ეფექტური ყურსა იყო და კიდევ ერთი ბოკოლიშვილი როგორც მოხსენეთ მუქფერიანი მაისურის მუქიფერის მაისურის მოთამაშე კალათბურთელები ცენტრის გარეშე თამაშობენ. ბოისა რამდენი ხანი არ ჩაუგდია ოფიციალურ მატჩს ოფიციალურ შეხვედრა ვარსკვლავებს და ვარსკვლავების მატჩი იქ სლოვენიაში იღებდა მონაწილეობას. არამარტო საქართველოს ჩემპიონატში თუღუში არ წავიდა მეორე სამგულიანი 105 დასექცია აქ ბობჯინ იანგი თამაშობდა ეფექტურად მაგრამ არ გამოუვიდა ახლა მიქელაძე 3 თბილისელის წინააღმდეგ და ბოლოს ბოკოლიშვილმა ეს მერამდენე ბურთი ჩააგდო ეფექტური ტორცით მე გამიჭირდება გითხრათ მაგრამ ის რომ დაახლოებით 4-5 ასეთი გდება ვიხილეთ მე მგონი ასვენ არ შეგებარებათ ეჭვი ჩინებული პასი იყო ჩინებული პასი ასე დაიწყო შეხვედრა ბობჯინ იანგის ლეგიონერის ეფექტური ჩადერვი დამთავრდა მესამე პერიოდი 17-6 საერთო ჯამში 213 გულა 213 გულა ჩვენ 300 გულას გუმიზნებდით გამოდივა თუ არა არ ვიცი ყოველ შემთხვევაში შანსი არის. აი ეხლა გვექნება უკვე ფინალური შეხვედრა. ფინალური სპორტსმენები გამოდადებოდა ბატონებო. და გამოვლინდება გამარჯვებული სამგულიანები. მე გვახსოვს ყველა ის გალაკტიკელები რომლებიც დავიდნენ. ვანგირაძე. სამგულიანები ბარბაკაძე. სამგულიანების კონკურსის ფინალისტვის მომდა მოთელვისათვის მაჭირდება დრო 2 წუთი ამასობაში მე კიდევ ერთხელ შეგახსენებ რომ პირველად ფინალისტების ამგულიანი ყველა ვარსკვლავების შეხვედრა ტარდება მოლში არგურის მოლში გიორგი ბარბაკაძე არის შესანიშნავი ატმოსფერო საგალობურთო ამინდი ჩვენ ადრე თვითონ ჩაღიროდი დროცა ამ სიტყვას ვარობდით მაგრამ აი ახლა მარტივია ძალიან ლამაზი სანახაობა და არა მარტო კალათბურთი არა მარტო ერთი თაობის წარმოადგენლობა არამედ ყველა თაობის წარმოადგენლობა აქ ვერ ნახავ თითქმის ყველა მწვრთნელს ყველა ასაკობრივი ნაკრების წარმოადგენელს რომლებიც არიან გაფანტულები სხვადასხვა იარუსებზე ზემოდან ადევნებენ ბალკურ ზოგი ქვემოდან და რას თავარია თეატრალიზებული რამდენიმე წარმოადგენა ვიხილეთ რომელიც ალბათ დაამშვენებს ზოგიერთი ოპერის თეატრს, ზოგი რუსთაველის თეატრს და ზოგი ნიჭიერის კონკურსს. ხოლო რა შეეხება იმ სიახლეს, რაც შემოგთავაზა ჩვენ ახლა ამ ჩინებული საღამოს და სპექტაკლის ორგანიზატორმა, როცა მოედანზე გამოვიდა საქართველოს ნაკრების ერთ-ერთი მწვრთნელი კოტე თუღუში და გამოვიდა კალათბურთის ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტი ეს ჩემთვის იყო მოულოდნელი არავის არ უთქვამს და ძალიან დიდი სიხარული შევეგები ამაზე. ბოისა შეძლო ორი ფული შამდება ის თუღუშმა ზედიზე ორჯერ ესროლა სამქულიანი მაგრამ შეგახსენებთ რომ თუღუში რეკორდსმენია მაინც სამქულიანებით საქართველოს სუპერლიგაში ეს იყო კარგახნის წინ. ლომოური ბარბაკაძე, შვანგირაძე,
პირველი ლომოური იქნება. დავითვალოთ ჩვენთან ერთად. ბენც დიდი მადლობა. ყველა ჯორის ბენდი არა მარტო პაუზ დროს ამხნევებს, როგორც კალათბურთელებს ასევე გულშემატკივრებს, ხომაგებს, საჯებს, მომსახურე პერსონალს, არამედ თამაშის დროსაც. ძალიან უხდება. შეიძლება ეს ტრადიციად ვაქციოთ, ნახოთ, რა სიტყვის ფედერაცია და რა სიტყვის საშეჯიბრო კომიტეტი და სუპერლიგის ხელმძღვანელობა, რომლის ერთ-ერთი წარმომადგენელი თქვენ უკვე იხილეთ და მოისმინეთ ჩემს გვერდში გიორგი ზამბახიძე იყო. რაც შეეხება კონკურს, აქ ბენდის დუმს. აკაკი ვალაური პირველი, მეორე, სამი ქულა. ოჩახ. ოთხი. ოჩახ. ექვსიდან ექვსი ქულა. შვიდი. სამწუხაროა, არა და ექვსიდან ექვსი სარაგორდო იყო. რვა. ცხრა. ათი ქულა. თერთმეტი. სამედი ქულა ხუთმეტიდან. ოჩახ აკაკი. თოთხმეტი. ხუთმეტი. ხუთმეტი და შესაძლოა თავისი რეკორდი გააუმჯობესოს. თექვსმეტი. თექვსმეტი ქულა. თუ გავითვალისწინებთ, რომ ფინალის დროს კალათბურთელები ზედმეტად ნერვიულობენ, ეს თექვსმეტი ქულა შეიძლება საკმარისი იყოს გამარჯვებისთვის. ჩვენ გვახსოვს წინა წლებში, როდესაც ჩატენვების კონკურსში შესარჩევებში გენიალური შედეგი აჩვენეს, 22 ქულაც კი იყო და მერე ფინალში 14 ქულით მოიგო ერთ-ერთმა მონაწილემ. მე არ მახსოვს ზუსტად ვინ იყო, მაგრამ ერთ-ერთმა მონაწილემ. ჯერჯერობით მოთელვა. გახუდება ძალებს მოზომავს შვანგირაძე. სულ რამოდენიმე ძამში დავიწყებთ. რამდენიმე ძამში შვანგირაძე დაიწყებს თავის ოფიციალურ ტურნირებს. საჯილი შანს აძლევს. პირველი ქულა. არ წავუვიდა არა და 6-დან 6 იყო არა პირველი. მეორე. ჩკარობს. სამი ქულა. თუმცა ამ სიჩქარეში ორი ჩავარდა. 4. 4 ქულა აქვს, ეს არ არის ბევრი. აი ეს ბოლო ქულიანი. გავახნევოთ. 5. მეცე ქულა. რვა ქულა და მაქსიმუმი 6 ქულა. ეხლა უკვე 5. 9. 10. 12. 12 ქულა. არა უშავს თუ გავითვალისწინებთ იმას, რაც მე უკვე მოგახსენეთ და რის შესახებ ვისაუბრეთ, რომ ფინალში ზედმეტად ღელავენ კალათბურთელები. რა თქმა უნდა, არა მარტო ჩვენს, ჩვენ ჩემპიონატში მონაწილე გუნდის წევრებს ეხება, ყველა ქვეყანაში აზია. გრიგოლ ბარბაკაძე. მოთელვა ჯერ. სას არ დაუწყია დათვლა. ანა ბარბაკაძე, გახუდება, მე მოგახსენეთ, რომ ჩვენი პირდაპირი ტრანსაქციის გარანტია და სპონსორია საქართველოს საზოგადოებრივი მაუწყებლის პირველი არხი. ჩვენ ვართ ახლა პირდაპირ ეთერში, ასევე ვინც ვერ ესწრება, ვისაც არ აქვს პატივი დაესწროს დღევანდელ ოლსტარის მატჩს და ძალიან მაგარ სანახაობას, შეგიძლიათ სახლში კომფორტულად მოეწყოთ ტელევიზორთან და უყუროთ. ამასობაში რამდენი ქულა აქვს ბარბაკაძეს საჩა კოლეგიას? 4 ქულა აქვს. 5.
6 გულა, აგვაცავად 7 გულა. 8 9 11 გულა. 11 წამი 12 13 გულა. 15 გულა. 15 გულა ჩაედია ბოლო წამზე ეს ზრუნ. სამფულიანების ხორცნაში ჩემპიონია აკაკი ლამაური. მივესალმოთ აკაკის. მიულოცოთ ხრები სანამ წარვადგენ იქამდე აკაკი ლამაურს ულოცავ სამფულიანების ტურნირში გამარჯვებას. შემდგარ ხელმარცხნი კოტეტუგუში, ხელმარცხნი ვლადიმერ ბოისა. ორივე თქვენ თაგანს უკიდესგან დავიწყებ. ერთი როგორი იყო მოედანზე გამოსვლა? ძალიან ემოციური, რა თქმა უნდა. თავიდან მეგონე რომ იოლი იქნება, მაგრამ არ აღმოჩნდა. ძალიან ცირედ რომ გავატარეთ მოედანზე, მაგრამ საკმარისი იყო რომ ის მუხტი გაგვეცა და რასაც გამიცდით. მაშინ როცა მოთამაშეები ვიყავით, მეთმეტეს მედავობა ძალიან ბევრი წუთები გვაქვს ასე თქვა მოედანზე გატარებული. დიდი მადლობა ყველას, ვინც დღევანდელ დღეში იღებს მონაწილეობას, როგორც უშუალოდ მონაწილეები, ასევე გულშემატკივარი, რომელიც ბრავლად არის და მადლობა მათ ამასთვის. მე მგონი კაი რაღაც გამოვიდა და ყველაფერი ეს გამოვადგება ქართულ კალათბურთს. ბოვა, როგორი იყო მოედანზე გატარებული რამდენიმე წუთი? როგორც ხოთე თქვა, ერთად ვითამაშია დიდი ხანი და ოლსტარი არ მახსოვს როდის ან საერთოდ თუ ვითამაშე საქართველოში, ვითომ ადრე ახალგაზრდა ვიყავი და წავედი და კიდე კაი რომ ვიცე-პრეზიდენტი გავხდი და მომცა საშუალება მოგეთამაშა ოლსტარი და იმედი მაქვს ხალხს მოეწონა ეს შოუ ან პატარა სპექტაკლივით და კიდე ერთხელ ძალიან გახარებული ვიყავი რომ კოტეს წინააღმდე ვითამაშე და ამ ბიჭებთან ერთად. ძალიან დიდი მადლობა აი ამ შვენიერი საღამოსთვის, კი არა დღისთვის, რომლის ორგანიზებაშიც ყველანი იყავით თქვენ ჩართულები. გისურვებთ წარმატებას. ამრიგად სანდრო ცნობილაძეს დიდი მადლობა, მან დაასრულა ინტერვიუ ორ ცნობილ საკალათბურთო სამყაროში. ცნობილ პიროვნებასთან, კოტე ტუღუშთან, ვლადიმერ ბოისასთან. არ ვიცი რა ხდება იქ, დავით ბერიშვილი რაღაც ტექნიკურ ზაცლებს თუ დიახ, ასე ყოფილა. ორივე გუნდს ტექნიკური მისცეს, ეს დავით ბერიშვილია. თუ რატომ ალბათ მატჩის ბოლოს მეტყვის, მანამდე არ ვიცი ახლა ვინ გამაგებინებს, რაში იყო საქმე, თუმცა ამას არ აქვს ესეთი მნიშვნელობა, რადგან ორივე გუნდმა მიიღო ტექნიკური, ამიტომ ჩეულებრივად გაგრძელდა და ბოკოლიშვილი აგროებს ხულებს, არ ვიცი რამდენი ხულა, ვის რამდენი ხულა, არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში ბოკოლიშვილს უნდა კონდეს ძალიან ბევრი. ეს ბობ ჯინ იანგი. ესე მიწერია მე. ჩიკვილაძე სამკულიანი. ასტრე დაზვა ფინისის მონდიალურ ფინალს. ჩინებული ტყორცნა, რომელიც დაამშვენებდა ჩატენვების კონკურს. ძალიან კარგი დრიბლინგი, ცრუმოძრაობა, ციცივაძე სამკულიანი რატომღაც არესროლა, რა და ეს მისი ჩეული მანერა და ამპლუა. ისევ ლეგიონერი იანგი. ასეთ შემთხვევაში ვიტყოდით რომ ნაჩქარი ვიტყოდით საიყოვა რა ჩავარდა. აი როგორცემ ჩააგდო ნოდარმა სამფულიანი და დაცვაშიც მოასწრო. მე დავწერო მეოთხედი ცოტა უფრო დრაფტებში მიმდინარეობს და დაცვაშიც უფრო მეტად ირჯებიან კალათბურთელები. 114-12 ანგარიში ორი გულა სხვაობა ინცაძე. ჩვენი ნაგრები გუნდის სამყარი კალათბურთელი. გვეხილა ყველა თაობის ოლსტარის თამაში, თუმცა თითქმის ყველა თაობის შედგა. ეს რაღაც საოცრებას აკეთებს ბოკოლიშვილი. და ყველა შტაბიშდილება იქნება რომ ჩატენვების კონკურსი გრძელდება თამაში. ბოკოლიშვილი ჩინებულ ხორცას აქ ძალიან კარგი იქნებოდა რომ ხოლმე აკაკი დვალიშვილმა დაამატა. ო ჩანაფიგრი, ჩინებული ჩანაფიგრი, ნახოთ ვინცაძე რა თამაშია. ყველა ხდება, ყველა ხორცის, ყველა ეფექტურად ტენის, ისე რომ სიმაღლეს არავითარი მნიშვნელობა არ აქვს. აქ მოგძალებულად თამაშა ანადოლი ბოისამ.
შეიძლება ჩაედენა, მაგრამ ეს შეიძლება, შეიძლება. არა და ციძაძე საერთოდ ფეხურს კარგად თამაშობს, მაგრამ ეხლა თავით გენიალური პასი მისცა. ანგარიში 120-ით 116-ია, ბარბაკაძე ორი ხულა და 120-ით 118 ორ ხულას იგებს თბილისი. ციძაძე, ჩიკვილაძე, უცნაური სამქულიანი. მაგრამ შეიძლება ჩავარდილიყო, იმიტომ რომ ასეთი უცნაური სამქულიანები ჩიკვილაძე არერთი აქვს ჩაგდებული. ეს ძვალიშვილია. შემდეგ ძივძივაძე, კიდევ ერთი სპორტული ოჯახის წარმომადგენელი. ანატოლი ბოისა იქ ძივძივაძეს ჯარიმა ეკუთვნოდა, მაგრამ საჯიმა აპატიეს, რადგან შედევა არ შეჩერებულა და აქვე ირაკლი ხოშტარია და კოტე ტუღუში ირებენ ხუთ შესვენებას. აი ხედავ კოტე ტუღუს, რომელიც არიგებს კალათბურთელებს. ეს მიხეილ ბერუაშვილია. ანგარიში ისეთია, რომ რა თქმა უნდა არავინ იცის ვინ მოიგებს. აი ხლა ამ დარჩენილ ხუთ წუთში ორივე გუნდი შეეცდება მაქსიმუმი წარმოაჩინოს. რა ხდება მიხეილ ბერუაშვილმა? წუთ შესვენება გააგრძელა თუ რა ქნა? აიღო წუთ შესვენება და დაუთმო ფიფას კომისარი აქ გამამხნევებელი ჯგუფის წარმომადგენლებს. არჩენილია 4 წუთი და 59 წამი. 120-122 ორ გულას იგებს თბილისის გუნდი რეგიონ ზუგებს. მაგრამ რა მოხდება 5 წუთში არავინ იცის. მე ერთსაც ვიცი, რომ აი ეს 5 წუთი ნამდვილი თამაში იქნება. იმიტომ რომ მართალია თითქოს ყველა ვარსკვლავის მატჩი მწვრთნელები მაინც და მაინც ყურადღებას არ ამახვილებენ თამაშის მოგებაზე, მაგრამ აი ეხლა როცა შანსი აქვს ორივე გუნდს წარმატები დაასრულოს ეს შეხვედრა, რატომ არ მოიგოს, რატომ არ ჩაეწეროს რომელიმე მწვრთნელი გამარჯვებული გუნდის პრეზენტაციაში. აი ხედავთ ეხლა რაღაც ისეთ სასაულს, ისეთ სასაულს, რომ მე არ ვიცი ეხლა ამას რა დავარქვა და ვოვა ნიკოლაიშვილი მეუბნება ჯამლე თავიდანებე რეპორტაჟს და ჩავიცვათ ფორმა და გავიდეთ მოედანზე. მართლა ეს დაგჭათ, მარტო მე ვოვა და დატომინაშვილი რომ გამოვიდეთ. ფორმა არის ვოვა, თუ ფორმა არის ჩვენი ზომის 74 მე და ჩემი ზომა. მოგლეთ მივესალმოთ მეგობრებო. საქართველოს ნაკრების ერთ-ერთი პირველი კაპიტანი ბადაგურაც პაული, კაპიტანი ეხლა კომენტატორი სამყარო ქედავთ ნოდარ კორკიას, 60 წელს გადაცილებული კაცი, რომელიც დღესაც დიდი სიამოვნებით ითამაშებს სუპერლიგაში და არავის არ ჩამოუვარდება. ძალიან ხშირად ვარჯიშებზე 20-დან 20 საფულიას აგდებს. ქედავთ ეხლა რობინ ჰუდს, ია სანაძეს, ივი ბიჭიაშვილი, ბიჭიაშვილი, რომელიც თბილისის დინამოში ძლები წინ დააბრუნეს. უფრო უხუცესი იყო, დააბრუნეს იმიტომ, რომ დახმარებოდა დინამოს და ის ორქულიანების დიდო სტატი იყო. და თან გახსოვთ, როდესაც ბასი სწორებდა და მერე ეს ზრო დაყოლა. ესე იგი, აქ ნახეთ, კახა შენგელია, ეს კი იგორ გოგოშკოვია. პირველი შემთხვევა, რომ სტარზე ჩამოვიდა ნაკრების მთავარი მწვრთნელი. იგორ გოგოშკოვს, რომელიც, რა თქმა უნდა, საუკეთესო მწვრთნელია, რადგან სწორედ მისი ხელმძღვანელობით სამჯერ ზედიზე წავედი ევროპის ჩემპიონატის ფინალურ ეტაპზე და ამასთან ფეხბურთში პირველი ადგილი დაიკავა. ხედავთ რა ქუთეულია ხალხი. იგორ გოგოშკოვს, ბიჭიაშვილი, ახა შენგელია, ბადაგურაც პაული, ნოდარ კორკია და გია სანაძე. სხვადასხვა კახა შენგელია მსოფლიო ჩემპიონია. მე ამას გვენს გეუნებით და დათო მინაშ. მსოფლიო ჩემპიონია წონის დაგდებაში. 105 კილოგრამი წონა დაიგო. 105 კილოგრამი. ასეთი რამე მსოფლიოში მე მგონი ასეთი პრეცედენტი არ ყოფილა. ოჩახ კახა. აი მოთმინებაც ასეთი უნდა. დღეს ისეთ ფორმაშია, რომელშიც არ ყოფილა 15 წლის წინ, როდესაც
ჯერ კიდევ მოედანზე იყო და ბოლო მატჩები გახსოთ ბათუმში ტური იყო საქართველოს ჩემპიონატის, როდესაც იგი უცხოდან ჩამოიყვანა და მაგამის გუნდში თამაშობდა. თუმცა მერე სხვა გუნდში თამაშობდა. ისე რომ ხუთეული ასეთია: ბიჭიაშვილი, სანაძე, რობინ ჰუდი, საქულიანები, დიდოსტანი. მისი ორივე ვაჟი აგრძელებს მის ტრადიციას და ახლა ეს როლა ნოდარ ფორკია სამიანი და ჩააგურას პაული ესვრის აღდებს, ესვრის აღდებს. ბიჭიაშვილი თავის ტრადიციული ადგილიდან. მათი მოწინააღმდეგეები: აბულაძე, ბოქოლიშვილი, სინცაძე, ტომარაძე. დიდი სპორტული ოჯახის წარმომადგენელი. ხუთი ნომრით თამაშობს ტომარაძე და მეცი გლეჯა. ხუთი ნომრით თამაშობს და მე გეტყვით, რომ მის ოჯახში ხუთი წევრი ხუთივე გალადურდა. ან წრთლელი, ან გალადურდელი. ამაში, რა თქმა უნდა, რეკორდი ზურაბ ტომარაძეს. ამ ოჯახის უფროს ეგვიპტე. იგორ გოგოშკოვი. ძველი და ახალი თაობა. სადაშორის 4 თაობის წარმომადგენელია ახლა მოედანზე. 4 თაობის. დავიწყოთ ბიჭიაშვილი, მერე გადავიდეთ გორკიაძე, მერე სანაძე, მერე გურას პაული და ბოლოს ის ხუთეული, რომელიც მათ წინააღმდეგ თამაშობს. საჯი არის ბოისა ანატოლი, ბოისა უპატაძე, ანატოლი ბოისა, გარბენი ჩასწინა ბოისა მიქვე ციტუერი შეგამათებისთვის, აპელაციისთვის ტექნიკური დანიშნა. ძალიან მკაცრი ანატოლი ბოისა. ის არ არის ეროვნული კატეგორიის საჯი, მაგრამ შეიძლება პირდაპირ მიიღოს საერთაშორისო კატეგორიის არბიტრობა აი ასეთი სიმკაცრის. საჯარიმოზე ბიჭიაშვილია. რამდენი ხანია მას თამაშიდან ბურთი არ ჩაუგდია, მე ოფიციალური მატჩები მას რამდენი წელია. შენგელია, აი ასეთი მოძრაობით შენგელია. მაშინ, როდესაც გამოჩნდა საგალობურთო სამყაროში 16 წლის ასაკში, მოუგო თითქმის ყველა, ნუ 17 შეიძლება თითქმის, მოუგო თითქმის ყველა გამოჩეულ ცენტრს საგაჭირო ჩემპიონატში მონაწილეობა. ზუსტად აი მოძრაობით, რომელიც ნახეთ, რომლის შედეგად მან ვერ ჩააგდო, მაგრამ ეხლა ჩააგდო ორი ქულა 124-ი ანგარი. ლეჯავა, ტომარაძე, სამკულიანი. ბატაგურას პაული, დრიბლინგის დიდოსტატი. ნოდარ ხორკი აქედან სამკულიანი შეეძლო. ჩაეგდო ნოდარს, რატომ არ ისროლა. გამიგვირდა სამაგიეროდ ისროლა იასანაძე. არგი ჩანაფიგირი იყო, მაგრამ საერთოჯახში არ გამოუვიდათ. 120-120 და შენგელია. მოინდომა, მოინდომა ბურთი შატენო, მაგრამ ვერ გადაიფიქრა. დავიწყდა რომ უკვე იწონის არ არის, როდესაც ვერ ახდებოდა, ეხლა ახდება კიდეც და როგორ ჩემი კოლეგები ზოგიერთ ამბობენ, დახდება კიდეც. სანაძის სამკულიანი რამდენად გვინდა? შვილები უყურებენ ალბათ. ტომარაძე, ეს უკვე ესპანური ფასი იყო. აი ხედავთ, გეგორებო რა მხიარულება, რა გამოცოცხლება ამ დარბაში. მათაც ასეთი სანახაობა არასდროს არავის არ უნახავს. არა მგონია, მე მგონი უცხოეთშიც ვერ დაიტრაბახებენ ამით. ნოდარ გორკია, სამკულიანი პირველივე ზუსტით ყორცნა ნოდარ გორკიას. მე მოგახსენეთ, რომ ამით ის 60-ს გაცილებული ასაკის გალალბურთან მომქმედებსაც შეეჯიბრება. ბოქოლიშვილი 129-ით, 122 უკვე 7 ქულით.
გულით გავიდა წინ. რეგიონის გუნდი. დიეჟი. აი ამ მანძილიდან მას თბილისის დინამოს გუნდში ფულტი არ აუცილებია. მემახსოვს ერთ-ერთი მატჩი, როდესაც მან უძვედა ფულტი ჩააქვს. დეჟავა სამგულიანი. არ წავიდა ნოდარ კორკია. 122-131. აბულაძე, ეჯავა, ტომარაძე, ეს როლებოკა. გურას ყავს, რას ყავდა, უნდა ჩაგდება, მაგრამ შეული დრიბლინგი ჩეიჯერ სამზამიანში ჩააგდო, საჯის საწვენი, როგორ ჩანს. ვეტერანებმა დახტოვეს. მადლობა ყველას, რა თქმა უნდა. ახაბერ შენგელია, ბადაგურას ბაუ, იესანაძე, იე ბიჯეაში. ნოდარ კორკია, რომლების დღეს იური წევრები არიან. და ისინი არ არიან სტაბისტები. ბატონო ნოდარ, არ დატოვოთ ხოლ მოედანი, კომპანია ბატექს, სპეციალური პრიზები აქვს, თავის პროდ. აკლაშა მიგაუდაძე აფხილებს ვედერან გალაზურთელებს, რომ არ დასდონ მოედანი, რადგან ისინი ჯილდოვდებიან კომპანია ბადაგისაგან, უარყდები, ჯილდოვდებიან სპეციალური პრიზები. ის გადაცემს კომპანია ბადაგის მარკეტინგის მენეჯერი კალბატონი მირანდა ცერცვაძე. ჩინებული გვარის პატრონი ცერცვაძე, ხელბურთის ჯადოქარი ცერცვაძე გახსო. და არა მარტო ხელბურთში, მრავალსახეობაში გამოდიოდნენ ამგვარი წარმომადგენლები და სწორედ მან დააჯილდოვა ჩინებული ნუმბარი, დააჯილდოვა, აჯილდოებს გრძელდება დაჯილდოება ვეტერანი კალათბურთელები. ცოტა მეტი გამოვიდა, მე მგონი, აქ ორია, ერთი დარჩა ნოდარ კორკიასაც გადაცემენ, ერთი ვის, ერთი ვის, ალბათ მწვრელს იგორ გოგოშკოს. მაკადურას ფაულს, ნოდარ კორკიას და დივი ბიჭიაშვილს ძალიან დიდი მადლობა. მისთან მიდის მეექვსე პრიზი. მე ვერ დავინახე, მაგრამ ვგრძნობ და ვხვდები გუმანით, რომ ეს პრიზი უნდა გადაეცეს იგორ გოგოშკოს, რადგან როცა ვეტერანები გამოვიდნენ, გოგოშკოვი იყო წვრთნელის როლში. მთელი სამბლოაში 122-133 არადა იყო მომენტი 99-99. ასეთი ანგარიში იყო დაფიქსირებული ტაბლოზე. ეხლა არის 122-133. ეს არის ყველაზე ლამაზი სანახაობა, გალბატონებო და ბატონებო. მივესალმოთ ფინალისტებს. მივესალმოთ ფინალისტებს. და ტაბლოზე 10 წუთია. ზე გამოდის, რომ ბიჯეიანი პირველი. გურასბაული გივი ბიჭიაშვილი, კახაშენგელია, ნოდარ კორკია, გიასანაძე. შესაბამისად, თითო-თითო სიტყვით ბატონებო დღევანდელი ცხინვალე დღის შესახებ. დავიწყოთ ბანა. უბროსის განჯორია. ბატონო. ნამდვილად კარგი დღე არის, კალათბურთის ზეემია. და დიდი მადლობა, ვინც ეს მოვატყო და სიამოვნებით გამოვიდეთ მოედანზე და გავიხსენეთ ის ძველი დრო, როგორც გავიხსენეთ თამაშობდით, რომ დიდი მადლობა ყველაფერს. კარგი დღის, კარგი ღონისძიების მომსწრეებს ყველა. მოხარული ვარო ჩვენც მივიღეთ თამაში მონაწილეობა და ჩვენ ვეტერანებმა კიდევ ერთხელ დავამტკიცეთ, რომ ნებისმიერი ფორმით თანამშრომლობთ კალათბურთთან, გვიყვარს კალათბურთი და მზათავართ მემსახუროდ კალათბურთს ხოვრების ბოლომდე. შესანიშნავი სანახაობა არის, მაგრამ ერთი რაღაცას ვისურვებდი, რომ მაყურებელი უნდა იყოს უფრო აქტიური, იმიტომ მათვინ ვართ მოსულები ახას, სუყელელი, ყველა ასაკის კალათბურთელები და მოხარული ვიქნებოდი, რომ უფრო აი სხვანაერად, აი გულიანად მიეღოთ ასეთ შესანიშნავ საღამოს. მოგესალმებით, რავით, ჩვენ დიდი სიამოვნებით დავთანხმდით ამ ზეემში მონაწილეობისთვის და ჩვენ ვეტერანები ყოველთვის ზათავართ იმისთვის, რომ ხელი შეუწყოთ ქართული კალათბურთის წინსვლას და ყოველთვის აი ასეთ ზეემებში დიდი სიამოვნებით მივიღეთ მონაწილეობას.
ღმერთმაინებოს დღევანდელი განსხვავებული აქცია ეს მართლაც რომ საკალათბურთო შოუ ქცეულიყოს დასაბამად კალათბურთის ქართული კალათბურთის აღორძინების და მე ვფიქრობ რომ ეს ძალიან შორი მომავალი არ არის უлоცა ყოველას დღევანდელ დღეს მართლაც რომ წყინვალე სანახაობა იყო და ჩვენ მართლაც რომ ვიხალისეთ და თუ ჩვენი წვლილი შევიტანეთ აი ამ მართლაც დღესასწაულში საკალათბურთოში დიდი მადლობა ყველას არერთი მადლობა თქმულა ამ ადამიანების მისამართი თავის დროზე როცა ისინი მოთამაშეები იყვნენ შემდეგაც და კიდევ ერთხელ მემეძლევა საშუალება რომ გულხურვალე მადლობა გადაუხადო და მივესალმო აი ამ წინვალე ხუთეულს დიახ მადლობა თქვენგანაც ტელემაყურებლებისგანაც ამ ხუთეულ ჯიურის წევრებს ვეტერან კალათბურთელებს თავის დროზე ვარცხლავთ ტიტული მათგანი მართლაც ვარცხლავი იყო თბილისის დინამოს შემადგენლობაში და საქართველოს ნაკრებში წერტის გარდა თითქმის ყველა მოასწრო საქართველოს ნაკრების ღირსების დაცვა ოდარ გორკიამ როგორც მწვრთნელმა და რა თქმა უნდა ვარსკვლავთა შეჯიბრი გრძელდება ჩატენვების კონკურსი დასრულდება ბობ გინიანი ბატონელი პირველი ნომრის მაისტრი იური გაიფ თავის სადგილს იგაებს საკალათბურთო ფორმით ვერ მოასწრეს გამოცვლა არც არის ალბათ საჭირო მაგრამ ძალიან უხდებათ ეს ფორმა და დიდი სიამოვნებით იხილავდნენ აი ამ კალათბურთელებს ამ ვეტერანებს კიდევ უფრო მეძროს მოედან არ დაგვავიწყდეს თითეული მათგანის კარგი თამაში მიუხედავად საპასპორტო მონაცემებისა. ჯერჯერობით მოთელვა. დასრულდა უკვე სამკულიანების კონკურსი. ჩვენ კიდევ რამდენიმე გამარჯვებულის გამოვლენის მოწმე ვიქნებით. ერთი ჩატენვებში, მეორე ვინ იქნება გამარჯვებული გუნდი და მესამე ვინ იქნება MVP. ანუ ყველაზე მაღალი მარკმედების კოეფიციენტის მონე მოთამაშე. გვარდით საქართველოს ეროვნული ნაკრების თავარი მწვრთნელი იგორ კოკოშკოვი ჩემი პირველი შეკითხვა იქნება რომელი გუნდის გაწვრთნა უფრო ძნელი იყო what was difficult to be head coach of the veteran basketball or it's more difficult to be head coach of Georgian national team well this was tougher this was much tougher but I think it's a great event I think that Federation and whoever organized this game is such a great event you know all-star game usually it's a festival of basketball I think the fans the Georgian you know people who love basketball really enjoyed this event ბატონ იგორის სიტყვებით ეს მართლაც გიჟური სანახაობაა ზუსტად ასე დაახასიათა მან ყველგან აბსოლუტურად თელსოფლიოში ასეთი თამაშები ხელს უწყობს კალათბურთის პოპულარიზაციას და საქართველოსთვისაც ეს მისი სიტყვები ძალიან მნიშვნელოვანია ყველას მადლობა მოუხადა მან იმ ადამიანებს ვინც არიან ჩართულნი და იყვნენ ჩართულნი ამ პროცესში last question about Georgian national team we have European championship and what do you think about this tournament that in which Georgian national team will play I think it's going to be a big challenge for us but every challenge we've been challenged every summer and these guys proved that they can accept the challenge so the main focus right now is for guys to have a good year to stay healthy and to get ready for summer we know what we can expect this the third time we're going to be in a European championship as a Georgians we always compete we play hard and we're going to give our best ჩემი ბოლო შეკითხვა ბატონ იგორთან იყო რას ფიქრობს მოახლოებულ ევროპის ჩემპიონატს და საქართველოს ნაკრების პერსპექტივებზე მან განაცხადა რომ თავარია რომ ყველა კალათბურთელი იყოს ჯამრთელი ისინი დიდი ხანია აი ამ ტურნირზე ამზადებიან და უდიდესი იმედი გამოთქვა რომ საქართველოს ნაკრები გამოავლენს თავის პოტენციალის მაქსიმუმ thank you very much ეს იუმორი რა თქმა უნდა ათიანები აჩვენეს ამ დროს პირველიც და არ გამოიყენა მაგრამ ჩაეთვალა თუ არა არ ვიცი ეს პირველს და ბარბაკაძეს ძალიან კარგი ჩანაფიქრი იყო ძალიან რთული მოძრაობის შემდეგ აპირებდა ბურთის ჩატენას მაგრამ აპირებდა მე მგონი კიდევ ორი ცდის უფლებას მისცემენ ნახოთ ყოველ შემთხვევაში დებულების თანახმად
ერთი უნდა მიეცეს. ბარბაკაძე, რომელიც გამარჯვებულია ჩატერმების არაერთხელ. ოჩა. 10 10 10 და 10. ოვერტაიმში გადავდივარ. ოვერტაიმში გადავდივართ. 50 გულა ლეგიონერი და ადგილობრივი კალათბურთელი. ნახოთ. თუკი შეცდომას დაუშვებენ, თითო-თითო საავ ქოთამაშებს. თუკი დაუშვებ შეცდომას არ ჩაეწყება და ბიჭები არ გამოუვიდა. შესანიშნავი სპექტაკლი დასასრულს უახლოვდება, მაგრამ სამწუხარო ჩვენი დრო ამოიწურა. All one try. It was the last one. ჩვენ დაგვშა სულ ერთი წუთი, მე მინდა გადავუხადო მადლობა საქართველოს საზოგადოებრივი მაუწყებლობის ხელმძღვანელობას, ყველა სპორტულ რედაქციას, ვინც აი ასეთი შესანიშნავი დანახაობა მიაწოდა არა მარტო საქართველოს, არამედ სოფლიოს მრავალ ქვეყანას. გადავუხადო მადლობა ფედერაციას და საერთოდ ყველას, ვინც აი ამ შესანიშნავ სპექტაკლის მოწყობაში მიიღო მონაწილეობა. ამრიგად დავემშვიდობოთ ერთმანეთს. დანარჩენს თქვენ საინფორმაციო გადაცემაში შეიძლება 10 46 გულა.